დაიწყება თუ არა ნიკა გვარამიას წინააღმდეგ გამოძიება სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული სტატუსის გამო. კონტრაქციის გაშიფრული აქტივისტები მთავარში 3 საათზე რაში იხარჯება ადმინისტრაციული რესურსი. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 3-ზე, მე კეთი კვაჭანტირაძე ვარ. საქართველოს ხელისუფლება ნიკა გვარამიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის ახალი საქმის აღძვრას აანონსებს. ამჯერად მიზეზი ნიკა გვარამიას სტატუსია, სადაც ის წერს, რომ უზურპატორი მანქურთებიანად უნდა დაამხონ. მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ გვარამიას ამ განცხადებაში დანაშაულის ნიშნებს ხედავენ. რას პასუხობს მთავარი არხის დამფუძნებელი ხელისუფლების ახალ მუხარას? ამ თემით რამდენიმე წუთში თამარ ბაღაშვილი შემოგვიერთდება. ამ წუთებში კი უკიდურესად დაზაბულია ვითარება ხულოში, სადაც სამოქალაქო აქტივისტები ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატთან ანზორ ბოლქვაძესთან მივიდნენ და შეხვედრა მოითხოვეს. მათ ივანიშვილის პარტიის მხარდამჭერებმა აგინეს და სცემეს. ვითარება ამ დრომდე დაძაბულია. ეს არის პირველი კადრები, რომელსაც ჩვენ აჭარის მაღალმთიანი რეგიონიდან ვიღებ 20-მდე სამოქალაქო აქტივისტს წინასწარ მომზადებული ეგრეთ წოდებული ტიტუშკების დაჯგუფება დაუპირისპირდა. ამ თემას ისევ დაუბრუნდებით. ოპოზიცია ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის ოფისზე მომხდარ თავდასხმასა და ძალადობრივ აქციაზე განმარტებებს ითხოვს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ამ წუთებში ზუგდიდის პოლიციის შენობასთან იმყოფებიან და ითხოვენ პასუხს, რატომ არ მოახდინეს დროული რეაგირება სამართალდამცველებმა ძალადობის ფაქტზე და რატომ მივიდნენ შემთხვევის ადგილზე დაგვიანებით. ზუგდიდის პოლიციის უფროსთან, ფაცაციასთან და ასევე შეხვედრა სამხარეოს უფროსთან, გალდავასთან. იმ განუკითხავებასთან დაკავშირებით და ვანდალურ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც იყო გუშინ ზუგდიდში გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან, როდესაც პოლიცია იყო პრაქტიკულად უმოქმედო, პოლიცია საერთოდ როდესაც იცოდა საქმის ყურში იყო და ან იმ დაურეკა დღის განმავლობაში რამდენჯერმე და ამის დამადასტურებელი ჩვენ დოკუმენტი რასაკურველია გვაქვს, როდესაც საჯარო მოხელეების მობილიზაცია მოახდინა ქართულმა ოცნებამ და ეს ადამიანები არბევდნენ ოფის, პრაქტიკულად ძალადობდნენ ადამიანებზე და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიხილეთ ეს კადრები. ამიტომ ჩვენ ახლა მოვედით საქართველოს პარლამენტის წევრი სალომე სამადაშვილი და ჩვენ მეც შევხვდეთ პოლიციის უფროსს და სამხარეოს უფროსს. ჩვენი მოთხოვნა არის ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი, ეს შეხვედრა იქნება კამერებთან, კამერების, ანუ საჯარო შეხვედრა იქნება. ჩვენ არაფერი ოთახში სალაპარაკო არ გვაქვს პოლიციასთან. პასუხი გაქცეს ამ მოთხოვნაზე. აქ გაქვს ეს პასუხი, რომ ეველოდებით პასუხს, ამიტომ ჩვენი მოთხოვნა, რომ ეს იყოს საჯარო შეხვედრა, რომ ადამიანებმა გაიგონ თუ რატომ იყო პოლიცია უმოქმედო, ჯერჯერობით აი ველოდებით როდის გამოვლენ და გაგცემენ პასუხს, იმიტომ რომ ცალკე შეხვედრას არ ვაპირებთ, ეს იქნება სამხარეო პოლიციის გუშინ რაც მოხდა პოლიციამ შეგნებულად დაიგვიანა, ნიშნავდა თუ არა იმას, რომ ფიზიკურ დაპირისპირებამდე ეს ადამიანები განიხილებიან და ჩვენი ინფორმაციით ეს ძალადობრივი თავდასხმა გუშინ რო იგეგმებოდა ამის შესახებ ინფორმირებული იყო პოლიცია და ისინი გაფრთხილებული იყვნენ არა მხოლოდ გუშინ, არამედ წინა დღესაც მიიღეს გაფრთხილება და ნახეთ რაც მოხდა. რეალურად არანაირი რეაგირება არ მოხდა დროული, იმიტომ რომ პირველ რიგში პრევენცია უნდა მოხდარიყო ამ თავდასხმის და პოლიციას უნდა უზრუნველყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობის გაძლიერებული დაცვა თუ ძალადობრივი თავდასხმა იგეგმებოდა. ამიტომ ჩვენ გვექნება შეკითხვები პოლიციის უფროსთან, მოვითხოვთ რომ მან წარმოადგინოს, ჩვენ გვაქვს
აქვს საბუთები, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ის გაფრთხილებული იყო მოსალოდნელი თავდასხმის შესახებ და შესაბამისად გვინდა, რომ საჯაროდ მოგვცეს განმარტება პოლიციის უმოქმედობის შესახებ. ის რომ დღე ამ წუთებამდე არავინ არ დაკითხულა, ამ დრომდე არავინ არ გაუბარებიათ, ნიშნავს თუ არა რომ მფარველობა მიდის ისე. სამწუხაროდ იმს, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, არის, რომ კოორდინირებულად და ორკესტრირებულად მოქმედებდა გუშინ სხვადასხვა წარმომადგენლების, სხვადასხვა სახელმწიფო ჯგუფების, პოლიცია და ასევე საბიუჯეტო ორგანიზაციების წარმომადგენლები და შესაბამისად ჩვენი მოთხოვნები დღეს არის განმარტების მიღება ყველა ამ საკითხებთან დაკავშირებით. თქვენ რა პასუხი გაგცათ პოლიციის უფროსმა, ჩამოდის თუ არა შესახვედრად? ასული არიან, გაარკვევენ და ჩამოვიდნენ. პასუხს გეტყვი. პირველი პასუხი რა იყო? მე არას. ამ წუთებს შესვლა შეიძლება. სწორად. ველოდებით ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ზუგდიდ და ველოდებით მოვლენების განვითარებას და ვნახავთ შეხვდება თუ არა პოლიციის უფროსი ოპოზიციის ლიდერებს. მთავარმა გაარკვია იმ პირთა ვინაობა და პოზიციები, ვინ ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის ოფისზე თავდასხმაში მონაწილეობდა. აღმოჩნდა, რომ ძალადობრივი და აგრესიულ აქციაში ყველა მონაწილე საჯარო უწყებებში დასაქმებული პირია. მათ კონკრეტულ ვინაობას უკვე მაკა ჩიხლაძე გაგვაცნობს. მაკა, გისმენთ. ხელისუფლება რომ ამ ძალადობრივი აქციებისთვის ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს, ეს უკვე აღარ არის ზოგადი განცხადება, რადგან ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინფორმაცია, კონკრეტული სახელგვარებით, რომლებიც ადასტურებს, რომ სწორედ ის ადამიანები, რომლებიც გუშინ ძალადობდნენ გაერთიანებული ოპოზიციის ოფისთან, არის ასევე ჩვენი სახელების გვარები. ლაშა ხარებავა არის პირველი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომელი, რომელიც გუშინ განსაკუთრებული მაკა ჩიხლაძე, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მანამდე კი ვუბრუნდებით ისევ ზუგდიდ, სადაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერები იმყოფებიან. ჩვენ არ მოსულვართ. თუ დაუშვათ შესვლა კამერებთან, კამერებით არ უნდათ, გამოგბრძანდნენ მაშინ და აი აქ გაგვცემ პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით. აი მე მგონი მოდის ზუგდიდის პოლიციის უფროსი. ამ წუთებში ზუგდიდის პოლიციის უფროსი ხდება დეპუტატებს. პირადად გასცემს ამ კარგად, ჩვენ გვინდოდა და პრესასთან ერთად მადლობა რომ ჩამოგზავნეთ შესახვედრად. ასევე ძალიან კარგი იქნებოდა მოსულიყო სამხარეოს უფროსი ბატონი გალდავა. მე მაქვს პასუხი და ველოდებით თქვენგან პასუხს. ვიშინდო ფაქტთან დაკავშირებით, როდესაც პრაქტიკულად თქვენ მიეცით საშუალება, თქვენ მოქმედებით პოლიციის და ჩვენთვის გამორებული სტილია. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები ესაუბრებიან ზუგდიდის პოლიციის უფროს, თუმცა სამხარეოს პოლიციის უფროსის შეხვედრაზე არ მისულა. მანძილი 3 წუთი მანქანით, მანძილი თქვენი სამმართველოდან გაერთიანებული ოპოზიციის შტაბამდე. რატომ მოხდა, როდესაც ეს ყველაფერი გადიოდა პირდაპირ ეთერში? პოლიციამ რეაგირება არ მოახდინა. ეხლა თქვენ თუ შემოსვლა გინდათ ესე ვთქვათ, გასაუბრება და საუბარი ჩემთან, ამის პრობლემა თქვენ არა გაქვთ. რაც შეეხება თქვენ კითხვას, მე აქ განგიმარტავ და გეტყვით, რომ ჩვენ მივიღეთ ესე ვთქვათ შეტყობინება პირადად ეს გაგცემთ პასუხი. კი. ეხლა მოგახსენებთ ეხავე პასუხს გაახსენებთ. თქვენ დარეკვასთან, თქვენ რო დარეკეთ, ჩვენ ერთი წუთი შეიძლება რომ პასუხი გავცე ეწოდე. გეტყვით ეხავე მოგახსენებთ რომ მე პირადად გააქცევ პასუხს და მაცალე. მე მოგახსენებთ და თუ დამასდით 2 წუთი მაცალე და გეტყვით. ჩვენთან მიღებული იქნა შეტყობინება, დარეკა ქალბატონმა ანიმ, აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღეთ ზომები, ჩვენ მივიღეთ ზომები, სანამ დარბევა, ესე ვთქვათ, მოხდებოდა, იქამდე ჩვენ იქ იდგა პერიმეტრზე იდგა, ესე ვთქვათ, პოლიციის 2 ეკიპაჟი, როგორც კი გაახდა, მე არ ვიტყუები და როგორც კი გაახდა პოლიციის ჩაშლილობა საჭირო, მაშინათვე პოლიცია მიიღო რეაგირება და მოახდინა
და შესაბამისი ღონისძიებები. იცოდეთ რა, მე ხო არავინ არ დაუკავებიათ. ეს გახდა საჭირო პოლიციის ჩართულობა, პოლიციამ ადეკვატურად მიიღო პასუხი. დაწყებულია გამოძიება, მიმდინარეობს მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და ესე ვთქვათ 197 მოქმედებით არის. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ მიმდინარეობს გამოძიება და ესე ვთქვათ გამოძიების შედეგების შესაბამისად როგორც ჩვენ ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახური გააქცევთ ამომწურავ პასუხებს. არ მესწავლება როგორ მუშაობს პოლიცია. როდესაც შეტყობინება შესულია პოლიციაში, ჩვენ ძალიან კარგად ვთქვით, მოვალეობაა პოლიციელების, რომ ამ შეტყობინებაზე დაუყოვნებლივ მოახდინონ რეაგირება. 1 საათის მანძილზე, არა ირაკლი, 1 საათის მანძილზე, მინდა გითხრათ, რომ 1 საათის მანძილზე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვხედავდით, როგორ ძალადობდნენ ადამიანებზე, მათ შორის ხანდაზმულ ადამიანებზე, როგორ არბევდნენ ოფისს. დაახლოებით 1 საათის მანძილზე ერთი პოლიციელი არიდგა პერიმეტრზე. ასევე მე მაქვს ინფორმაცია, რომ პოლიციელი შემდეგ უკვე დაშავებულია პოლიციელი. ყოფებოდა კიდევ ერთხელ გიმეორებთ, როგორც კი გახდა საჭირო პოლიციის ჩართულობა, პოლიცია ჩაერთო და მიიღო ზომები. მე სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ. არა, სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ და და გამოძიების ინტერესები იგეგმება თუ არა? ბატონო ირაკლი, გიმეს დაკავება იგეგმება. ბატონო თქვენც მათ შორის მიიღეთ თვითონ დაშავებული იყო. მე არ ვიცი ხა სიმართლე გითხრათ, ვერ მოვისმინეთ ძალიან ფორმალური პასუხი და ეს პასუხი იყო ფორმალური პასუხი მოვისმინეთ. ეთერში ვარ ცხადია. ფორმალური პასუხი მოვისმინეთ ძალიან სალომე მოდი. ეს ფორმალური პასუხი იყო, რომ როდესაც ჩვენო ნახეთო რომ რეაგირება იყო საჭირო, მაშინვე მოვახდინეთ რეაგირებავე ხა. მინდა საზოგადოებას აუხსნა, რომ აქედან გაერთიანებული ოპოზიციის შტაბამდე არის დაახლოებით 3 წუთი მანქანით. ანუ შეტყობინება, როდესაც შესული იყო პოლიციაში და ანი წითლიძემ რეალურად დარეკა რამდენჯერმე და შეტყობინება მისცა ზუგდიდის ორგანიზაციის თავმჯდომარემ, პოლიცია ვალდებული იყო პერიმეტრი დაეცვა მოძალადე ჯგუფებისთვის. ვიმეორებ, დაეცვა პერიმეტრი. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ არც ერთი ადამიანი ამ დრომდე დაკავებული არ არის. მაშინ, როდესაც აქტივისტებს და სამოქალაქო პროტესტის წარმომადგენლებს იჭერენ ყოველდღიურად და ათასებენ დროებითი დაკავების იზოლატორებში 12 დღით უსჯიან, ეს იმიტომ არ არის, რომ პირდაპირ დავალება ქონდა და ჩვენი ინფორმაციით, რაც ჩვენ ვიცით ნამდვილად დადასტურებულად, ეს იყო პირდაპირ იმით. მაშინ ასე თქვენ ნახეთ, რომ ზუგდიდის პოლიციის უფროსი შეხვდა ოპოზიციის ლიდერებს, მან დაადასტურა, რომ პოლიციაში შეტყობინება იყო შესული, თუმცა განაცხადა, რომ პოლიცია მას შემდეგ მივიდა ადგილზე, რაც ამის საჭიროება ჩათვალა, რა თქმა უნდა, ოპოზიცია ამბობს, რომ ეს იყო მხოლოდ ფორმალური პასუხი. ჩვენ ისევ ვუბრუნდებით ახლა მაკა ჩიხლაძეს, რომელმაც გაარკვია და ზუსტად იცის იმ პირთა ვინაობა, ვინც გუშინ ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის ოფისზე თავდასხმაში მონაწილეობდა. მაკა პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. ქეთი ახლა ოპოზიციის ლიდერები ზუგდიდიდან საუბრობდნენ იმაზე, როგორ არ მოახდინა პოლიციამ რეაგირება მოძალადე ჯგუფებზე. ამ მასალების გაშიფვრისას ვიდეო მასალას გულისხმობ, აღმოჩნდა, რომ მოძალადე ჯგუფის წევრები რეალურად არიან სახელმწიფო სამსახურში დასაქმებული საჯარო მოხელეები. კონკრეტულ ვინაობებს გაგაცნობთ, ეს არის ლაშა ხარებავა, მაგალითად, რომელიც ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიაში მუშაობს და ეს არის ოფიციალურად დადასტურებული ინფორმაცია. ასევე მაკა თოდუა ჩანს კადრებში, რომელიც სხვათა შორის ყველაზე არაორდინალური ამ ქალის გამოჩენა იყო აქ, რადგანაც საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეა ის და კანონის თანახმად მას ეკრძალება მსგავს მით უმეტეს ძალადობრივ აქციებში მონაწილეობა. ბადრი შუბითიძე გახლავთ ასევე, რომელიც უცენზურო გამონათქვამებით აგრესიით გამოირჩეოდა ამ შეხვედრისას და ბადრი შუბითიძეც გახლავთ მერიის კურიერი, დადასტურებული ფაქტია. ასევე ჯაბა შენგელია ამოვიცანით კადრებში და ისიც მერიის თანამშრომელია, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიაში მუშაობს. მალხაზ არქანია არის ასევე ერთ-ერთი გამორჩეული მონაწილე ამ აქციის და
მალხაზარქანიაც არის მერიის თანამშრომელი. ყველა ამ ჩამონათვალით დასტურდება, რომ მერიის მიერ იყო ორგანიზებული უმეტესად ეს აქცია. ჯეირან დარსანია დასუფთავების სამსახურის თანამშრომელიც მონაწილეობდა ამ აქციაში და მას ხედავთ ახლა თქვენ კადრში და ინგა გოგია, ეს არის ზედა ეწერის რწმუნებულის დედა, ის როგორც ჩანს საკუთარი ოჯახის წევრის პოლიტიკური გემოვნების დასაცავად და ასე ვთქვათ სამსახურის დასაცავად მივიდა ამ აქციაზე და მერვე ეს გახლავთ გიორგი შანავა, ზუგდიდის მერიის თანამშრომელი, ასევე ბუნებრივი ეს არ არის სრული ჩამონათვალი, არასრული სიაა და დღის ბოლომდე ჩვენ ვმუშაობთ ამ თემაზე, რომ სხვა ადამიანების ვინაობაც გაგაცნოთ. მანამდე კი ამ ადამიანების ვინაობის შესახებ ისაუბრეს თავად ოპოზიციის ლიდერებმა უკვე ზუგდიდში საგანგებოდ გამართულ ბრიფინგზე და პოლიციას რეაგირება მოსთხოვეს. გაორგანიზებული ჯგუფები ხელისუფლების მიერ ვანდალურად არბევენ და დაარბიეს გუშინ გაერთიანებული ოპოზიციის ზუგდიდის ოფისი. ამ დროს აუცილებელია საზოგადოებამ იცოდეს, რომ პოლიცია, რომელსაც შეტყობინება გადაგზავნილი ქონდა და ამისი დამადასტურებელი საბუთი ჩვენ გვაქვს, ანი აგერ დგას ჩვენს გვერდზე, რეალურად არაკეთებდა და არავითარი რეაგირება არაკეთებდა არაფერს და არავითარი რეაგირება არ მოუხდენია. ანუ პრაქტიკულად ჩაიდინა პოლიციამ სისხლის სამართლის დანაშაული. ეხლა თქვენ გაქვთ ორი არჩევანი. ან წახვიდეთ იმ მოთხოვნების შესრულებაზე, რომელსაც ითხოვს საზოგადოება და მშვიდობიანი არჩევნების გზით გაგისტუმროთ ქართველმა ხალხმა შესაბამისად ხელისუფლებიდან, ან გააგრძელოთ ის, რაც დაიწყეთ ზუგდიდში და საქართველოს სხვა ქალაქებში მიმდინარე კვირას. და მაშინ ეს დასრულდება ძალიან ცუდად ყველა თქვენთაგანისთვის და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილისთვის. იმიტომ რომ ქართველი ხალხი ძალადობას არაპატიებს საკუთარ თავზე არავის, მათ შორის ოლიგარქს, რომელიც უკვე 7 წელიწადია აღატაკებს ჩვენს სახელმწიფოს და ჩვენს ქვეყანას. მაშინ როდესაც ვუსმენთ ქართული ოცნების ლიდერებს, მაგალითად პარტიის გენერალურ მდივანს, რომელმაც დღეს ფაქტობრივად მწვანე შუქი აუნთო ყველა იმ მოძალადეს, რომელიც იკრიბება ნაციონალური მოძრაობის და გაერთიანებული ოპოზიციის ოფისებთან. კახი კალაძემ დღეს თქვა, რომ ყველა ის აგრესია, რომელიც ქართული ოცნების მხარდამჭერებიდან მოდის, სინამდვილეში გამოწვეულია იმ სამოქალაქო აქტივისტების და თავად ოპოზიციის მხრიდან, რომლებიც უკვე რამდენიმე თვეა საპროტესტო აქციებს აწყობენ. კატეგორიულად ვეწინააღმდეგებით და ვემიჯნებით ყველანაირ ძალადობას, ყველანაირ დაპირისპირებას. ეს არ არის ნორმალური ფორმა. რაც არ უნდა დესტრუქციული იყოს ოპოზიცია, ჩვენ არ უნდა შევიდეთ დაპირისპირებაში. ყველაზე მეტად ვისაც დღეს დაპირისპირება აწყობს, ეს არის ოპოზიცია და ისინი მიზანმიმართულ პროვოკაციებს ახორციელებენ. პროვოკაცია იყო თუნდაც ის, რაზეც მე გუშინ გავაკეთე აქცენტები, როდესაც მივიდნენ პარტია ქართული ოცნების ოფისთან, ჰქონდათ შესაძლებლობა სხვა კონკრეტულ ადგილებზე გაეკეთებინათ და გამოეხატათ თავიანთი მოსაზრებები. მაშინ, როდესაც იცოდნენ, რომ იქ იყო შეკრებილი ახალგაზრდობა, ემზადებოდნენ ღონისძიებისთვის, რომელიც იყო ორბერიანის მოედანზე. მაკა ჩიხლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა მაკა. სახალხო დამცველი დაინტერესდა, რატომ დაჭირდა პოლიცია ზუგდიდში 42 წუთი გამოძახების ადგილზე მისასვლელად. ნინო ლომჯარიას უწყება მოკვლევა ამ საკითხზე უკვე დაიწყო. ომბუდსმენის აპარატი ცდილობს დაადგინოს, რატომ არ შეასრულა სამართალდამცავმა უწყებამ საკუთარი უფლება მოვალეობა მაშინ, როცა აქცია ძალადობრივი ხასიათის იყო და საზოგადოებრივი წესრიგის დამყარება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო. კონტრაქციები და არც თუნდაც სამართალდამცავი ორგანოების ჩართულობით აქციების დაშლა არ არის გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან. ჩვენ ვხედავთ ზოგადად არა მარტო ამ აქციებზე, სხვა აქციებზე წლის განმავლობაში მთელი შემთხვევებში პოლიციელების ქმედება არ იყო ეფექტური კონტრდემონსტრანტების მიმართ, რომლებიც იყვნენ აგრესიულები და ემუქრებოდნენ მშვიდობიან მოქალაქეებს, რომლებიც სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით მართავდნენ აქციებს. როგორც ხედავთ, ესეთი შემთხვევებს ეხლაც აქვს ადგილი, სახალხო დამცველი ყველა დაშავებულთან საუბრობს, ჩვენ ვსწავლობთ ამ საქმის გარემოებებს, თუ დავინახავთ ჩვენი შესწავლის და შეფასების შედეგად, რომ აქ იყო უმოქმედობა პოლიციელთა მხრიდან, ან არასათანადო რეაგირება, რა თქმა უნდა, გამოვიყენებთ შესაბამის რეაგირების ზომებს.
დავუბრუნდებით დღის მთავარ თემას საქართველოს ხელისუფლებამ ნიკა გვარამიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის ახალი საქმის აღძვრას აანონსებს. ამჯერად მიზეზი ნიკა გვარამიას სტატუსია, სადაც ის წერს, რომ უზურპატორი მანქურთებიანად უნდა დაამხონ. მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ გვარამიას ამ განცხადებაში დანაშაულის ნიშნებს ხედავენ და რას პასუხობს მთავარი არხის დამფუძნებელი ხელისუფლების ამ ახალ მუქარას თამარ ბაღაშვილი გვეტყვის. გისმენთ თამარ. დიახ, ნიკა გვარამიას წინააღმდეგ შესაძლოა ხელისუფლებამ დევნის ახალი ეტაპი მართლაც დაიწყოს და ამის მიზეზი ამჯერად შეიძლება გახდეს არა რაიმე დანაშაული, როგორც ამაზე ხელისუფლება აპერირებს, არამედ ნიკა გვარამიას Facebook სტატუსი, უпростоრად ერთი სიტყვა ამ Facebook სტატუსიდან. მთავარი არხის დამფუძნებელმა ნიკა გვარამიამ გუშინ დაწერა Facebook სტატუსი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ის გამოეხმაურა ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ ჯგუფების გამოყვანას და თავდასხმებს, როგორც მშვიდობიან მომიტინგეებზე, ასევე ოპოზიციაზე და ის ამბობს, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირება ხალხის წინააღმდეგ. ამავე სტატუსში ნიკა გვარამია წერს, რომ უზურპატორის წინააღმდეგ, რომელიც არც თავისნებით მიდის და მისი ხელისუფლებიდან გაშვების ლეგალურ გზებს გვართმევს. ჩვენ ქართველმა პატრიოტმა მედასავლეთეებმა უნდა გამოვიყენოთ ქვეყნის გადარჩენის ბოლო ლეგიტიმური გზა და უზურპატორი თავის ხუნვეებიანებიანად, მანქურთებიანად უნდა დავამხოთ. სხვა არჩევანი უბრალოდ აღარ დაგვრჩა თუ არა სამშობლოს ვკარგავთ. სწორედ ეს სიტყვა გახდა დღეს ხელისუფლების მხრიდან იმის საფუძველი, რომ მათ გამოძიების დაწყებაზე ელაპარაკათ, თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ნიკა გვარამიამ კიდევ ერთხელ განმარტა თუ რას გულისხმობდა ამ სტატუსში. ნიკა გვარამია სწორედ ამ წუთებშიც იმყოფება უკვე სასამართლო პროცესში საქალაქო სასამართლოში მის წინააღმდეგ დაწყებული საქმის წინა სასამართლოს ხდომა იმართება და სწორედ იქ მისულმა გვარამიამ თქვა, რომ გამორიცხული არ არის და ის თითქმის დარწმუნებულიც არის, რომ ხელისუფლებამ შესაძლებელია მის წინააღმდეგ დევნის ახალი ეტაპი დაიწყოს. თუმცა გვარამია ამბობს, რომ იმ ვითარებაში, როდესაც ბიძინა ივანიშვილს უზურპირებული აქვს მართლაც ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია, სასამართლოდან დაწყებული ყველა სხვა ინსტიტუტით დასრულებული და ის ხალხს ამ ეტაპზე ართმევს იმის შანსსაც, რომ მოქალაქეებმა თავად გააკეთონ არჩევანი სამართლიანი არჩევნების გზით, ეს არის უკვე ის მოცემულობა, როდესაც ლეგიტიმური გზებით ასეთი ხელისუფლებიდან უნდა წავიდეს, უნდა დაემხოს, ანუ გაიწიოს ლეგიტიმურად. ხელისუფლების ყველა შტო არის ისეთი, როგორიც არის სასამართლო. უფუნქციო და გაუქმებული. ერთი ადამიანი მართავს ქვეყანას და ეს ერთი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი არის ხელისუფლების უზურპატორი. ის რეალურად არც ერთ ხელისუფლებას არ წარმოადგენს, უბრალოდ ფორმალურად, მაგრამ რეალურად ის არის ერთადერთი, ვინც წარმოადგენს ყველა ხელისუფლებას. აი, მოსამართლეც კი, რომელიც რიგით სასამართლო საქმეს იხილავს, ხო? სამოქალაქოს გუნდს. აი, ისიც ბიძინა ივანიშვილია და რიგითი პროკურორიც, რიგითი პარლამენტის წევრიც, რომელიც საკონსტიტუციო უმრავლესობას შეადგენს. ამიტომ ესეთი ხალხი, რომელიც არც თავისი ნებით არ მიდის, არჩევნების კონსტიტუციურ უფლებას აუქმებს და აყალბებს არჩევნებს, უნდა დავამხოთ, რა თქმა უნდა. უნდა გავწიოთ ხელისუფლებიდან. ეს არც პირველი იქნება და არც უკანასკნელი ჩემზე გამოძიების დაწყების თვალსაზრისით. რა ვქნა, გითხრათ ზუსტად რას ვფიქრობ, ჩემი ლექსიკით თუ შევიკავოთ თავი, ჯობია შევიკავოთ. ვის მოიაზრებთ? ჩვენთან. თქვენ მოგიაზრებთ თუ გეუბნებით პირადად. აი ხო რომ დაგიჭიროთ ამის გამოხოს ისულელე იქნება. აი ესე მოვიაზრებთ კონკრეტულ პარტიებს. ასეთი არარეალური პარტიები. მე მგონი არანაირი პარტიები არც პარტიები არ არიან რეალური პარტიები. ხო, სერიოზულად მეკითხებით, ახლა რომ ხელისუფლების დავყოფას მარტო აპირებ, ხმლით თუ კისერზე წურბლები. მე დავწერე მე ვისაც მოუწოდებ, რომ ქვეყანაში სიტუაცია შეცვალოს. მედასავლეთე ქართველი პატრიოტები წერია და მეტი რა ვქნა. ისახით ასეთად, შეგიძლიათ რამდენიმე დაგვიკონკრეტოთ ბატონიკა? რატო სისხლის სამართლის საქმეში რომ მოხდენ ჩემთან ერთად ჩამონათვალში. გითხარით ერთი დაგიკონკრეტეთ თქვენ. არ ხართ მედასავლეთე ქართველი? არა ხართ მედასავლეთე ქართველი პატრიოტი? მეც ხო დაგისვით კითხვა, მედასავლეთე ქართველი პატრიოტი? თქვენ რატო ცუდი ხართ? თუ რატო ჩემნაირი აი ისე მეუბნებით, ვითომ აი რაღაცა განსაკუთრებით ცუდი თქვი. ჩემი კი მე მგონია რომ ეს უნდა გააკეთოს ქართველმა ხალხმა, ვისაც აქვს დასავლური ორიენტაცია და არის პატრიოტი. თქვენც ასეთად აღიქვათ. თუ ვწდები მაპარტიეთ.
როგორც ნახეთ, ნიკა გვარამიას Facebook პოსტმა დღეს თითქმის გადაფარა სასამართლო პროცესი, რომელიც რუსთავიორის გენერალური დირექტორობის პერიოდში აღძრულ საქმეს უკავშირდება ნიკა გვარამიასი და ასევე მთავარი თემა იყო დღეს პოლიტიკური განცხადებების ხელისუფლებისთვის, სწორედ ნიკა გვარამიას სოციალურ ქსელში გავრცელებული სტატუსი. დღეს ხელისუფლების წევრები ღიად მიანიშნებდნენ, რომ შესაბამისი უწყებები უნდა დაინტერესდნენ ამ სტატუსის შინაარსით და უნდა დაიწყონ შესაბამისი მოქმედებები და უფრო შორს წავიდა გია ვოლსკი, რომელიც ამბობს, რომ ხუნვეიბინური მოძრაობა, ანუ რადიკალური დაჯგუფება თავად შექმნა ნიკა გვარამიამ და ის აპირებს თავის თანამოაზრეებთან ერთად ხელისუფლების დამხობას. ამ ადამიანის ეს მოწოდება ხელისუფლების დამხობისკენ სხვა არაფერია თუ არა მათი რეალური ზრახვის გამოვლინება და ერთადერთი მიზანი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დამხობა. რევოლუციური სცენარი, სახელმწიფო გადატრიალების მოწყობის მცდელობა. ეს არის ერთადერთი მათი რეალური მიზანი, რაც მათ ამოძრავებთ, რისი სურვილიც მათ გააჩნიათ და იქნება ეს საარჩევნო სისტემა, იქნება ეს გავრილობის შემთხვევა, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საბაბი მათი მხრიდან გამოყენებული, რომ მოახდინონ პროტესტის თითქოს იმიტაცია. ესეთი განცხადებები შესაძლოა შეიცავდეს დანაშაულებრივ ნიშნებს, რაზეც, რა თქმა უნდა, შესაძლებელია განხორციელდეს სამართლებრივი რეაგირება. მე პოლიტიკურად, რაც არ უნდა სამართლებრივად გამართულად, მე თქვენ ჩამოგიყალიბოთ და დაგისაბუთოთ, რომ შესაძლოა აქ არსებობდეს დანაშაულის ნიშნები, ან არ არსებობდეს. ჩემი ეს შეფასება პირველ რიგში აღქმული იქნება როგორც პოლიტიკური შეფასება და პოლიტიკური განაცხადი. ამიტომ მე რა თქმა უნდა ამას ვაცნობიერებ, ამიტომ ამ შეფასებისგან თავს ვიკავებ. თუმცა თუ კი რომელიმე ორგანო დარწმუნდება, რომ საჭიროა სამართლებრივი რეაგირება, მათ კანონი დაავალდებულებს ამას. გვარამიას განცხადებები არის ერთ-ერთი გამოხატულება, გაგრძელება იმისა, რასაც მიხეილ სააკაშვილი საუბრობს. ხუნვეიბინური მოძრაობა ჩამოაყალიბა თავად. ეს არის ჩინეთის რადიკალური ახალგაზრდული დაჯგუფება. და ფიქრობს, რომ ამისგან შექმნის ისტორიულ ახალ მიმდინარეობას, როდესაც საზოგადოება უარყოფს პოლიციას, უარყოფს კანონს და დაემორჩილება იმ მავნებლურ ხეპრულ განცხადებებს, რომელსაც იგი უზრდელობაში გადასულ განცხადებებს, რომელსაც იგი ყოველდღიურად ავრცელებს. მე არ მგონია, რომ საზოგადოება ვერ ხვდებოდეს რასთან გვაქვს საქმე. ეს არის ადამიანი, რომელმაც პირდაპირ განაცხადა, რომ ის მედიას საშუალებას იყენებდა პოლიტიკური მიზნებისთვის და სამწუხაროდ ამაზე თქვენ ჟურნალისტებს არ გქონდათ შესაბამისი რეაქცია. თუმცა მესმის თქვენიც, ამიტომ ჩვენ გვაქვს ამაზე რეაქცია, მიუღებელია, როდესაც პოლიტიკური პარტია ოპოზიციიდან ამბობს, რომ მედიას ის იყენებს პოლიტიკური მიზნებისთვის. ბოლო წლების განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ ნიკა გვარამიას წინააღმდეგ არაერთხელ დაიწყო გამოძიება. ამ ეტაპზე გამოძიება მიმდინარეობს მის წინააღმდეგ, უთვალთვალებენ არამხოლოდ პერსონალურად ნიკა გვარამიას, არამედ მისი ოჯახის წევრებს და მცირეწლოვან შვილებსაც. ვნახოთ, გახდება თუ არა Facebook სტატუსი ხელისუფლების მხრიდან გვარამიას წინააღმდეგ ახალი დევნის დაწყების საფუძველი. თამარ ბაღაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნიკა გვარამიას ოჯახის ფარული კადრები კანონიერად მოიპოვეთ. პირველი განმარტება ამ საქმეზე პროკურორმა გააკეთა, რომელმაც განაცხადა, რომ ფარული თვალთვალი მტკიცებულებების მოპოვების ერთადერთი საშუალება იყო. ეს განცხადება პროკურორმა სასამართლოში გააკეთა, სადაც ცოტა ხანში უნდა დაიწყოს გვარამიას პროცესი რუსთავიორის საქმესთან დაკავშირებით. რა განცხადებები გააკეთეს მხარეებმა სხდომის დაწყებამდე, ნათია ტრაპაიძე შემოგვერდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნათია. თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ პროცესი გადაიდო 2 კვირით. ეს იყო ერთ-ერთი ბრალდებული ზურაბიაშვილის ადვოკატის ბექა ბასილაიას შუამდგომლობა. როგორც მაყურებელსაც მოიხსენება, ბექა ბასილაია 13 დღით იყო დაპატიმრებული ადმინისტრაციული წესით და შესაბამისად ეს მისთვის იყო ობიექტური გარემოება იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის ის გაცნობილი საქმე იმ მასალებს, რომელიც პროკურატურამ მას გაუცვალა. შესაბამისად დაკმაყოფილდა ბასილაიას ეს შუამდგომლობა და როგორც უკვე გითხარით, პროცესი გადაიდო 2 კვირით.
რაც შეეხება მანამდე გაკეთებულ განცხადებებს, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის განმარტება, რომელიც საქმის პროკურორმა ზვიად გუბელაძემ გააკეთა. ჩვენ არაერთი კითხვა დაუსვით იმასთან დაკავშირებით, რამდენად იყო მიზანშეწონილი ნიკა გვარამიას მეუღლის და მცირეწლოვანი შვილის თვალთვალი, მხოლოდ იმის დასადასტურებლად, რომ სადავო ავტომობილით ნამდვილად სარგებლობდა გვარამიას ოჯახი. პროკურორმა ყველა შეკითხვაზე გვიპასუხა, რომ ეს იყო ერთადერთი საშუალება იმისა, რომ მომხდარიყო ამ ფაქტის დადასტურება, სხვა არანაირი საშუალება, მაგალითად ის, რომ შეკითხვა დაესვათ ნიკა გვარამიასთვის ან გვარამიას ოჯახის რომელიმე წევრისთვის იმასთან დაკავშირებით სარგებლობდნენ თუ არა ამ ავტომობილით, ან მომხდარიყო კამერების ამოღება, იმას სახლთან არსებული კამერების ამოღებას, რითიც მოხდებოდა ასევე იმის დადასტურება, რომ ნამდვილად ოჯახი სარგებლობდა ამ მანქანით, ან ენახათ ის საჯარიმო მოქმედი, რომელიც საქმეში ცდებს და რომლითაც დგინდება, რომ დარღვევისთვის დაჯარიმებულია სწორედ ნიკა გვარამიას მეუღლე, თუმცა როგორც პროკურორმა არაერთხელ განმარტა, ვიდეო თვალთვალი, ფარული თვალთვალი იყო ერთადერთი საშუალება მათთვის იმისთვის, რომ მომხდარიყო დადასტურება. ასევე პროკურორი აპელირებდა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს თვალთვალი ხორციელდებოდა კანონიერად, რადგან მათ ჰქონდათ სასამართლოს განჩინება ამასთან დაკავშირებით. საგამოძიებო მოქმედების საფუძველი იყო სასამართლოს განჩინება, მხოლოდ 2 დღე ხდებოდა გადაღება და მიზანი იყო მხოლოდ ის, რომ ვის სარგებლობაში იყო ეს ავტომობილი, ის დადგენილი იყო და ეს ვიდეო ჩანაწერი ერთვის სისხლისამართლის საქმეს როგორც მტკიცებულება. სხვა რაიმე შეფასებები, რაც გაკეთებულა ან გაკეთდება მომავალში, ჩემს აზრით ეს არის მხოლოდ სპეკულაცია და მიზნად ისახავს, როგორც გითხარით, საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. ხო იყო რამდენჯერმე გამოკითხვაზე და კითხვაზე პროკურატურაში ერთხელ მაინც იყო შეკითხვა დასმული ამ ავტომობილთან დაკავშირებით? კი ბატონო, ნიკა გვარამია ერთხელ იყო დაკითხვაზე გამოცხადებული და ასევე მის მიმართ ჩატარდა პირველი წარდგენის ხდომა, ახვეთის ღონისძიების განხილვას გულისხმობ და ორივე ხდომაზე ბრალდებული ყოველთვის აპელირებდა მის ფინანსურ მდგომარეობაზე და ერთ-ერთ არგუმენტად მან მოიყვანა ისიც, რომ მას საკუთრებაში მანქანაც კი არ აყავს და მისი მეგობრების მანქანით გადაადგილდება. შესაბამისად, ამის შემდგომ მისთვის კიდევ დამატებით კითხვის დასმა, რომ ყავს თუ არა სხვა ავტომობილი ან სარგებლობს თუ არა მისი ოჯახის სხვა ავტომობილით, მე ვფიქრობ, რომ აზრს კარგავდა. ჯარიმებიც იყო გამოწერილი ამ დარღვევასთან დაკავშირებით. ეს ჯარიმებიც ხო არის საქმეში? ანუ საკმარისი არ იყო დასადასტურება, თუნდაც ეს ჯარიმები, რომ ნამდვილად ოჯახის სარგებლობა. ძალიან მიკერძოებული არის ეს დამოკიდებულება, რომ ნიკა გვარამიამ გააკეთა საჯარო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ოჯახი ნამდვილად სარგებლობდა ამ ავტომობილით, გარდა ამისა, სხვა არაერთი მტკიცებულება იყო, მათ შორის მოწმეთა ჩვენებები, ჯარიმები, რომლითაც დასტურდებოდა, რომ ეს ავტომობილი იმყოფებოდა ნიკა გვარამიას ოჯახის სარგებლობაში. შესაბამისად, ამ ვიდეო მასალის ჯერ ჩაწერის ან თვალთვალის გვარამიას მეუღლის და მცირეწლოვანი შვილისთვის და მერე ჩვენთვის გადმოცემის მიზანი ვერანაირად ვერ იქნებოდა მტკიცებულებებით რაღაცა გამაგრების საჭიროება. ბუნებრივია დღევანდელ სასამართლო ხელისუფლებაში რა მოთხოვნასაც მოიტანს პროკურორი, მით უმეტეს გვარამიას საქმესთან დაკავშირებით სასამართლო დააკმაყოფილებს ნებისმიერი შინაარსის მოთხოვნას, მათ შორის ნიკა გვარამიას მცირეწლოვანი შვილის მიმართ, უშუალოდ შვილის მიმართ რომ ყოფილიყო თვალთვალის მოთხოვნა, მასაც დააკმაყოფილებდა დარწმუნებული ვარ მოსამართლე. მე როგორც უკვე გითხარით, საქმის განხილვა წინა სასამართლოს ხდომა გადაიდო 2 კვირით, ამის მიზეზი იყო ადვოკატ ბექა ბასილაიას შუამდგომლობა, თუმცა პროცესის დეტალებთან დაკავშირებით ჩვენ შეგვიძლია ნიკა გვარამიას ვესაუბროთ უშუალოდ. ნიკა, მე კი ავუხსენი მაყურებელს, მაგრამ მაინც უფრო დეტალურად რომ მოვყვეთ, რა იყო მიზეზი, რის გამოც გადაიდო დღეს ბექა ბასილაიამ შუამდგომლა, იმიტომ რომ ის არ იცოდა გაცილ მასალებს. აბსოლუტურად სწორად, იმიტომ რომ ადამიანი პროცესამდე 2 კვირის განმავლობაში იყო, მოდი ასე ვთქვათ, რბილად რო ვთქვათ, ფორს-მაჟორულ გარემოებაშიც დააკავეს სამარცხვინო ბრალდებით, რა თქმა უნდა, ადმინისტრაციული დარღვევისთვის და შესაბამისად მან სულად ბუნებრივად თქვა, რომ მე არ მქონდა შესაძლებლობა სრულფასოვნად მომზადებულიყავი პროცესისთვის, გუშინ წინ გამოვედი თავისუფლებაზე და გადადევით. მე მგონი მოსამართლე იყო ადეკვატური სრულიად და მართალდათან გამიკვირდა და სკოლა გადაიდო 10 დღით. საქმესთან დაკავშირებით ეს მტკიცებულებები, რომელიც მათ შორის თქვენს ჩაიბარეთ, ამ საქმესთან დაკავშირებით, რამდენად ადასტურებს თქვენ ბრალეულობას? ეხლა უცებ რო გითხრათ, რომ კი. იცით რა, მე სხდომაზეც თქვი ნათია. მე არათუ არ ვაღიარებ ბრალს, მე საერთოდ არ მესმის ამ ბრალის შინაარსს, მართალი გითხრათ. აბსოლუტურად უშინაარსოა ეს ბრალი, ამ მტკიცებულებების, ანუ ამ ფაქტების არსებობის ვითარებაშიც კი ეს ბრალი არის სამართლებრივად შეუძლებელი.
შესაბამისად დაუსაბუთებელიც, თუმცა მცდელობასაც კი ვერ ხედავთ დასაბუთების. ამიტომ არაფერს არ ადასტურებს ცხადია, ეს არის ხელიდან თითიდან გამოწვეული ბრალი, რომელიც მხოლოდ იმიტომ არსებობს საქმეში, რომ მე ვარ ფიგურანტი ამ საქმის და ძალიან მწუხვარ, მაგრამ ბატონები დამენიაც და იაშვილიც მხოლოდ იმიტომ არიან ამ საქმეში, რომ უბრალოდ ასე ვთქვათ არ გამოდიოდა გვარამიასთვის პრობლემები შექმნა მათ გარეშე, რომ ხა ეს ადამიანები უმაღლესი კლასის პროფესიონალები არიან და არანაირი ბრალი არაფერში არ მიუძღვით ცხადია. ანუ არსებითზე მაინც გადავა, ხო, საქმე, მიუხედავად იმისა, რომ დაცვას ექნება შუამდგომლობა. არ ვიცი, შესაძლებელია, რომ არა, მოლოდინი პროცესს გადადებისაც არ მქონდა, რომ არ დაგიმალოთ და ამიტომ ამ სასამართლო სისტემაში მე მოლოდინები არ მაქვს. აი როცა უზურპატორი დაემხობა, მაშინ მოლოდინები ლოგიკური მოლოდინების ადგილი მაშინ გაჩნდება. მადლობა. ეს იყო ნიკა გვარამია, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ დღევანდელი წინა სასამართლოს ხდომა, რომელიც არის ძირითადად ტექნიკური ხასიათის და ამ პროცესზე უნდა დამტკიცებული იყო ის მტკიცებულებები, რომელთა განხილვაც მოხდება უკვე არსებით განხილვაზე, ბექაბასილაიას შუამდგომლობის საფუძველზე გადაიდო 2 კვირით, 2 კვირის შემდეგ მოსამართლე იმსჯელებს როგორც მტკიცებულებებზე, ასევე იმაზე საქმე საერთოდ გადავა თუ არა არსებით განხილვაზე. რათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ვუბრუნდებით პოლიტიკური დაპირისპირების კიდევ ერთ ცენტრს, რომელიც ამჯერად ხულოს რაიონია. სცენარი აქაც ისევე განვითარდა როგორც გუშინ ერთ რეგიონში. ცოტა ხნის წინ მაჟორიტარი დეპუტატის ანზორ ბოლქვაძის ბიუროსთან ერთმანეთს სამოქალაქო აქტივისტები და ქართული ოცნების პარტ-აქტივი დაუპირისპირდა. შეხლა-შემოხლა კი მას შემდეგ დაიწყო, რაც არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა დეპუტატთან შეხვედრა ითხოვეს. რა ხდება ამ წუთებში აჭარის მაღალმთიან რეგიონში? ეკო მაღრაძე გვეტყვის, ეკო გისმენთ. ვითარება ხულოში ამ დროისთვისაც დაძაბულია, მიუხედავად იმისა, რომ ხელჩართული ჩხუბი უკვე დასრულებული, ადგილზე მაინც რჩებიან ქართული ოცნების აქტივისტები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებსაც დაუპირისპირდნენ სწორედ ეგრეთ წოდებული ზონდერ ჯგუფები. აქაც სცენარი, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, ქეთი განვითარდა სწორედ ისე, როგორც გუშინ სხვადასხვა ქალაქსა თუ რაიონში, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის მაღალჩინოსნები წინასწარ არიან ინფორმირებული საპროტესტო აქციის შესახებ და ისინი აბილიზებენ საკუთარ აქტივს. ამ აქტივში შედიან სხვათა შორის საჯარო მოხელეებიც, ასე ხდებოდა დღეს ხულოშიც და ახვედრებენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებსა თუ ოპოზიციის წევრებს წინასწარ შენობასთან. რაც შეეხება ხულოში არსებულ ვითარებას, ჩხუბი დაიწყო მას შემდეგ, რაც ადგილზე მივიდნენ ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. იქ როგორც უკვე გითხარით, მათ დახვდნენ ქართული ოცნების აქტივისტები, საჯარო მოხელეები, რომლებიც ფიზიკურად დაუპირისპირდნენ და შეიძლება ითქვას, რომ ხელჩართული ჩხუბი გაიმართა ამ ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის, როდესაც ადამიანები ერთმანეთს გამეტებით ურტყამდნენ. ეს ყველაფერი კი დაიწყო დაახლოებით რამდენიმე საათის წინ, სწორედ მაშინ, როდესაც ერთ-ერთი ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა გადაწყვიტეს, რომ მისულიყვნენ ანზორ ბოლქვაძის ხულოს რაიონის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროსთან და შეხვედროდნენ დეპუტატს, რადგან მისგან მოესმინეთ კითხვაზე პასუხი, რატომ დაუჭირა მხარი ანზორ ბოლქვაძემ პროპორციულ სისტემაზე გადასვლის შესახებ კანონპროექტის ჩაგდებას პარლამენტში მხარი. როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები შეეცადნენ მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს კედლებზე გაეკრათ პლაკატები, შემდეგი შინაარსით მონა, ასევე ისინი ცდილობდნენ, რომ თავად ანზორ ბოლქვაძის პლაკატიც გაეკრათ. სწორედ ამის საშუალება არ მისცეს მათ ქართული ოცნების აქტივისტებმა და სწორედ აქედან დაიწყო სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირებაც. ტიტუშკები მოგვისიეს ოცნების აქტივისტები და გვიშლიან აქ დგომას. ანუ მაინტერესებს ნებისმიერი მოვიდეს, აქ პასუხისმგებელი პირი და თქვას, რატომ არ გვაქვს უფლება. ანუ ჩვენ ვაპირებთ ანზორ ბოლქვაძის
ბოლქვაძის კაბინეტთან მინდა მისვლა და უნდა უთხრა სათქმელი მაქვს რაღაც და პირდაპირ ანუ ჩვენ ეხა პირდაპირ რადგან არ გვიშვებენ დავუყევთ მონარ დავუყევთ იზორ ბოლქვაძემ საკუთარ მოსახლეობას ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ტიტუშკები უკვე რამდენიმე დღეა, რაც ოპოზიციისა თუ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს უპირისპირდებიან პოლიციასთან შეთანხმებულად. ამის არაერთი მაგალითი გუშინ მაყურებელმა სხვადასხვა რეგიონში უკვე ნახა, ასე მოხდა დღეს ხულოშიც, სადაც გამოძახებიდან დაახლოებით 9 საათის დაგვიანებით გამოცხადდნენ ადგილზე სამართალდამცველები, მიუხედავად იმისა, რომ პოლიციის შენობა ამ ეპიცენტრთან არის საკმაოდ ახლოს. სწორედ ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები დღეს აცხადებდნენ, რომ პოლიციაც მიზანმიმართულად იბრძოდა მათ წინააღმდეგ, რადგან ადგილზე დაგვიანებით მივიდნენ, მაგრამ მაინც არ შეუშლიათ ხელი, რომ ეს ვითარება რაიმე ფორმით განემუხტათ. ეკომაღლეძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ხულოში მიმდინარე პროცესებზე. ჩვენ დემოკრატიას ვშორდებით. ყოფილ საბჭოთა ქვეყანა საქართველოს პროტესტი იპყრობს. ამ სათაურით ეხმაურება გავლენიანი გამოცემა ინდეპენდენსი საქართველოში მიმდინარე მწვავე კრიზისულ პოლიტიკურ მოვლენებს. ბრიტანული გამოცემა წერს, რომ ხელისუფლების მიერ ივნისში შეპირებული საარჩევნო რეფორმის შეუსრულებლობამ ათასობით ადამიანი და ოპოზიციური პარტიები ქუჩაში ხელისუფლების საწინააღმდეგო მიტინგებზე შეკრიბა და ევროკავშირისაგან დახმარებას ელოდებიან. ისინი ფიქრობენ, რომ მართული პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი ქვეყანას სრულ კონტროლს ახდენს და რუსულ ინტერესებს ატარებს. ინდეპენდენსის მომიტინგეების მიერ პარლამენტისა და ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრის პიკეტირებაზეც საუბრობს. რა დროსაა მიუხედავად ცუდი ამინდისა, პოლიციამ წყლის ჭავლი დაშალა, ოპოზიცია და რამდენიმე ადამიანი დააკავა. კამპანია, რომელსაც ვხედავთ პროდემოკრატიული ორგანიზების წინააღმდეგ, მოდის კრემლიდან, ჩინეთის კომუნისტური პარტიიდან. ასე აფასებს აირაის პრეზიდენტი დენიელ ტვაინინგი ამერიკის ხმისთვის მიცემულ ინტერვიუში საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ივანიშვილის განცხადებებს. როცა მთავრობა ამერიკულ არასამთავრობოებებს ესხმის თავს, ეს როგორც წესი რუსეთში ან ჩინეთში ხდება, სადაც არ არსებობს პოლიტიკური თავისუფლება და დემოკრატიული პრაქტიკა. გასაკვირია ის, რომ ეს დემოკრატიაში ხდება, აცხადებს აირაის პრეზიდენტი. კამპანია, რომელსაც ვხედავთ პროდემოკრატიული ორგანიზაციების წინააღმდეგ, მოდის კრემლიდან, ჩინეთის კომუნისტური პარტიიდან. როცა მთავრობა ამერიკულ არასამთავრობოებს ესხმის თავს, ეს როგორც წესი რუსეთში ან ჩინეთში ხდება, სადაც არ არსებობს პოლიტიკური თავისუფლება და დემოკრატიული პრაქტიკა. გასაკვირია ის, რომ ეს დემოკრატიაში ხდება. რამდენადაც მე ვიცი, ბატონი ივანიშვილი ვაშინგტონში არასოდეს ყოფილა. მას ყოველთვის მიესალმებიან ვაშინგტონში და ვფიქრობ, ამერიკელი პოლიტიკოსები ძალიან დაინტერესებული იქნებიან მოისმინონ მისგან თუ რა ხდება საქართველოში. ჩვენი საქმიანობა ამერიკის საერთაშორისო დახმარების პაკეტის ნაწილია, რომელიც ძალიან გულუხვია და რომელსაც ამერიკის კონგრესი და აღმასრულებელი მთავრობა საქართველოს აძლევს. ფიქრობ, ამერიკელი კანონმდებლები და პოლიტიკოსები მიესალმებიან მასთან შეხვედრას, იმისთვის რომ მოისმინონ თუ რა საქმიანობას აწარმოებენ საქართველოში IRI და მსგავსი ორგანიზაციები. ამერიკის საელჩო ძალიან დიდ მხარდაჭერას იჩენს ჩვენს მიმართ. ამასთან ის ადამიანები, რომლებიც ამ საკითხებს ყურადღებას აქცევენ ვაშინგტონში, ძალიან არიან გაკვირვებულები ამით. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ამერიკამ ამხელა მხარდაჭერა გამოიჩინა საქართველოს მიმართ წლების განმავლობაში. მათ ძალიან უკვირთ ის, რომ დღეს ამ თემაზე ვსაუბრობთ. ჩვენ სიამოვნებით ვისაუბრებთ იმ საქმეებზე, რომელიც დღემდე გავწიეთ იმისთვის, რომ საქართველო ძლიერ და დემოკრატიულ მოკავშირედ ჩამოყალიბებულიყო. თავდასხმა დასავლეთზე ყოველთვის უმკაცრესი რეაქციით სრულდება. მორიგი უმწვავე საერთაშორისო გზავნილზე განცხადებებს აკეთებენ ექსპერტები და არასამთავრობოები, რომლებიც აცხადებენ, რომ ივანიშვილის ახალი რიტორიკა რეაგირების გარეშე არ დარჩებოდა. ნათია გოქსაძე განაგრძობს საუბარს თემაზე. ნათია, გისმენთ. დენიელ ტვაინინგისგან განსხვავებით, ქართულ არასამთავრობო სექტორს და გავლენიან არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელებს არ უკვირთ, რომ ძალიან
მწვავე კრიტიკა მოყვა ვაშინგტონის მხრიდან განცხადებებს და იმ თავდასხმას, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა არასამთავრობო სექტორზე. ვინაიდან დასავლეთი ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ უკვე ხვდებოდა იმას, რომ ივანიშვილის მიერ დეკლარირებული დასავლური კურსი მკვეთრად განსხვავდებოდა მისი რეალური მმართველობისგან. არასამთავრობო ორგანიზაციები იხსენებენ დღეს თავად მათზე პირველ შეტევებს, როდესაც პირველი პრემიერი მათ საქმიანობას როგორც ძირ გამომწვევს ესე აფასებდა, მოგვიანებით პარლამენტის თავმჯდომარე მათ ფაშისტებს ეძახდა. ახლა კი ბიძინა ივანიშვილი აკრიტიკებს არა მხოლოდ ქართულ არასამთავრობო სექტორს, არამედ ის თავს ესხმის NDI-სა და IRI-ს, იმ ამერიკულ და საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებსაც საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვით ქართული დემოკრატიის განვითარებაში. მე არ გამკვირვებია სიმართლე გითხრათ, იგივე თქვა მინიშნებები და საუბარი სამოქალაქო საზოგადოების ამ ფორმით კრიტიკის შემთხვევაში რუსეთთან ასოცირებაზე და დაკავშირებაზე, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ მხოლოდ ვისმენთ იმას, რომ ყველა ვისაც აქვს განსხვავებული მოსაზრება, განსხვავებული შეხედულება, ყველა ვინც ამბობს თუნდაც მცირედით განსხვავებულს მმართველი პარტიისაგან, ესენი ყველა არიან ერთი რომელიმე სხვა პოლიტიკური პარტიის წევრები ან ნაწილი, ან მათი რაღაც მოსაზრებების განხმარებლები არიან. ამას ამბობენ მაშინ, როდესაც ქვეყანაში უამრავი პრობლემაა დაწყებული ადამიანის უფლებებით, დასრულებული სასამართლოთი და არჩევნებით. ხელისუფლებამ Freedom House-ის დასკვნა გააკრიტიკა და დაიწყო ორგანიზაციის კრიტიკა ამის გამო. მაშინაც თქვით, რომ ისეთი ქვეყნების რიგში არ მინდოდა რომ აღუჩენილიყავით, არ გვინდოდა რომ აღუჩენილიყავით, სადაც Freedom House და სხვა ამერიკულ ორგანიზაციებს აკრიტიკებენ. ეხლა ეს სურათი დაინახეს ჩვენმა ამერიკელმა პარტნიორებმაც, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილმა IRI და NDI წამყვანი ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაციები გააკრიტიკა, ქვია თუ რაღაც მათ მიკერძოებაში დადო ბრალი და ეს ნამდვილად არის სიგნალი, რომლის მერეც ყველა ხედავს, რომ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს ჩვენ დემოკრატიის ხარისხთან დაკავშირებით და ფაქტიურად ხელისუფლების და სახელმწიფო ინსტიტუციების მიტაცებასთან დაკავშირებით, რომელსაც ბატონი ივანიშვილი ახორციელებს. საქართველოს არ არის არც ჩინეთი და არც რუსეთი, რომ კონდეს ფუფუნება აკრიტიკოს ისეთი ძლიერი და დემოკრატიული სახელმწიფო, როგორიც არის შეერთებული შტატები და როგორიც არის ის ინსტიტუტები, რომლითაც ის ურთიერთობს თავის პარტნიორებთან, აცხადებენ ანალიტიკოსები და ამბობენ, რომ ამ ტიპის განცხადებებით ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილი საკუთარ ქვეყანას და საკუთარ ხელისუფლებასაც იზოლაციაში აქცევს და ბუნებრივად ის მიდის მოსკოვისკენ და ირჩევს იმ გაუმჭვირვალე ძალიან ავტოკრატიულ მართვის სტილს და მეთოდებს, რომელიც არის დამყარებული რუსეთში და კომუნისტური ჩინეთის მმართველობაში. ივანიშვილის პუტინიზაცია ცოტა კომიკურია, იმიტომ რომ რუსეთი და კიდევ ჩინეთი, რომელიც აკრიტიკებენ ამერიკას და IRI-ს, არიან დიდი სახელმწიფოები, აქვს თავიანთი რესურსები და შესაბამისად შეუძლიათ, რომ ამერიკა რაღაცა თქვათ გამოიწვიონ, ამერიკას დაცინონ კიდევაც ხანდახან გაკრიტიკონ და ეხლა საქართველოს ლიდერს რაღაცა უნდა თვითონ ბევრი ფული ქონდეს, ამის ფუფუნება არ აქვს, იმიტომ რომ მოსახლეობა ყავს დამშეული, მოსახლეობის დიდი ნაწილი ჩამოკიდებული არის დასავლეთის ეკონომიკურ დახმარებაზე, დასავლეთში მუშაობს ძალიან ბევრი და შესაბამისად აი ეს კრიტიკა IRI-ის მხრიდან არის ძალიან სერიოზული შეცდომა და ეს ალბათ მისი გარემოცვის ბრალია, რომელიც ალბათ ეუბნებიან, რომ აი ტრამპი ვერ იტანს IRI-ს, ტრამპი ვერ იტანს NDI-ს და ლანძღე IRI და NDI ტრამპის გულს ნუგეშინი მოიგებს და პრობლემა არ იქნება. ფაქტია, ეს გარკვეულწილად პირდაპირ არა, მაგრამ შანტაჟის ენაზე დღეს ლაპარაკობს, ევაჭრება დასავლეთს, ეუბნება ან მიმირვეთ ისეთი როგორიც ვარ, ან თუ არა და მე სხვა გზა არ დამრჩება, გარდა იმისა, რომ გადავიხაროთ ჩრდილოეთით. ეს კონტექსტი, რა თქმა უნდა, მის არა მხოლოდ ამ გამოსვლაში, არამედ მთლიანად გატარებულ პოლიტიკაში ბოლო წლებში კარგად იგრძნობა და ის თulis რომ კედელთან არის მიყენებული, ხო? მას აქვს რაღაც მე ვიტყოდი ზღვარგადასული რაციოს გაცდენილი შიში ძალაუფლების დაკარგვის. ქართული ოცნების კოალიციაში შემავალი პარტიები ხელისუფლების მოსვლისთანავე აკრიტიკებდნენ NDI-სა და IRI-ს და ამბობდნენ, რომ ისინი არასოდეს არ ენდობიან იმ კვლევებს და პოლიტიკურ რეიტინგებს, რომელსაც ეს საზოგადოებრივი და არასამთავრობო ორგანიზაციები დებდნენ. ამჯერად კი ბიძინა ივანიშვილი უკვე თავად საუბრობს ამ ყველაფერზე და საკუთარ განწყობებს ის ავლენს არა მხოლოდ თავისი თანაგუნდელების საუბრებით და განცხადებებით, არამედ ის თავად პირადად და პირდაპირ ამბობს, რომ მისთვის
მიუღებელია, რომ მის ხელისუფლებას აკრიტიკებს NDI და IRI. ამავდროულად ის აცხადებს, რომ მზად არის მიწეროს კონგრესს და შეატყობინოს იმის შესახებ, თუ რა ხდება საქართველოში და ერთგვარად ანგარიში ჩაიტანოს ვაშინგტონში თავისებურად, თუ რას ფიქრობს ის საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე. სწორედ ამისკენ მოუწოდებს მას IRI-ის შეფი და ეუბნება, რომ ის არის ერთადერთი ლიდერი, ქართველი ლიდერებიდან, რომელიც არ ჩასულა ვაშინგტონში და თავად არ გაუკეთებია ანგარიში სტრატეგიულ პარტნიორთან. ნათია გოგსაძემ ექსპერტების და არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებები გაგვაცნო. საქართველოში ავტოკრატია მყარდება. ივანიშვილის მმართველობა ჩინეთის კომუნისტური პარტიის მმართველობას ემსგავსება. ასეთ შეფასებებს აკეთებენ უკვე ოპოზიციაში კრიტიკულ საერთაშორისო გზავნილებზე. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ საერთაშორისო პარტნიორების გზავნილები სულ უფრო მწვავე ხასიათს იღებს ივანიშვილის ტყუილის შემდეგ. IRI და NDI არასოდეს ასახავენ იმ რეალობას, რომელიც ქვეყანაშია. ეს კი არის ის მთავარი არგუმენტები, რომელსაც ქართული ოცნების ლიდერები საერთაშორისო ინსტიტუტების წინააღმდეგ იშველიებენ. ბიძინა ივანიშვილი არის ჩიხში, პოლიტიკურ ჩიხში და იგი არის პოლიტიკურად გაბანკროტებული და მეტიც. აღმოჩნდა თვით იზოლაციაში, საკუთარი თავი აღმოიჩინა იზოლაციაში, სადაც საერთაშორისო ჩვენი პარტნიორები ეუბნებიან ანალოგიურს, რასაც ვეუბნებით აქ ჩვენ საქართველოში. როდესაც საერთაშორისო პარტნიორები, საერთაშორისო ორგანიზაციები ბიძინა ივანიშვილს ადარებენ პუტინის რუსეთთან, ეს უკვე არის გამოტანილი პოლიტიკური განაჩენი ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ნებისმიერი ამერიკული პოლიტიკოსისთვის შეტევა ამერიკულ არასამთავრობოებზე არის მკაფიო სიგნალი ქვეყანაში ავტორიტარული რეჟიმის არსებობის და ამ ქვეყანაში რუსეთის გავლენის, ვინაიდან ამ მიმართულების ფლაგმანად სრულიად სამართლიანად ითვლება ვლადიმერ პუტინი და პუტინის რუსეთი. ამიტომ ამ განცხადებით ივანიშვილი აჩვენებს, რომ ის ან ფუნდამენტურად საერთოდ დაცილებულია რეალობას და საერთოდ ვეღარ ხვდება რა შედის საქართველოს სტრატეგიულ ინტერესში და რა უნდა მიდიოდეს ჩვენი ქვეყანა, ან შეგნებულად აზიანებს საქართველოს სტრატეგიულ ინტერესს. მე ამ შემთხვევაში პირიქით მივესალმები იმას, რომ IRI-შიც გარკვეული IRI-ის ხელმძღვანელობაშიც გარკვეული ინტერესი გაჩნდა იმ შედეგების იმ დაქირავებული ორგანიზაციების მუშაობის მიმართ, რომლებიც უშუალოდ ველზე ატარებენ კვლევას. ავტორიტეტული ორგანიზაციები არიან ჩვენთვის, მაგრამ როდესაც ჩვენ უშუალოდ ვეხებით ამ ორგანიზაციების მიერ საქართველოში ჩატარებულ კვლევებს, წლების განმავლობაში ჩვენ ვხედავთ, რომ მათი კვლევის შედეგები მნიშვნელოვან წილად არის აცდენილი რეალობა. შეშფოთებულები ვართ საქართველოში განვითარებული მოვლენები და ვიმედოვნებთ, რომ ხალხისთვის მიცემული პირობა შესრულდება. ევროპის სოციალისტებისა და დემოკრატების პროგრესული ალიანსის პრეზიდენტი ტვიტერის საკუთარ გვერდზე საქართველოში მიმდინარე პროცესებს ეხმაურება და შეშფოთებას გამოთქვამ შეუსრულებელი დაპირების გამო. ჰანსვან ბაალენი მიიჩნევს, რომ პროპორციული არჩევნები დემოკრატიის ერთადერთი გასაღებია და ელოდება, რომ ქართული ხალხისთვის მიცემული პირობა შესრულდება. მანამდე საქართველოს ხელისუფლება გააკრიტიკეს ევროპის ახალ პარტიამ და ევროპის სოციალისტებისა და დემოკრატების პროგრესულმა ალიანსმა, რომელიც თავად ქართული ოცნების პარტნიორი პოლიტიკური ჯგუფია. ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში უკვე დარეგისტრირებულია. პარალელურად გაერთიანებულმა ოპოზიციამ საარჩევნო მოდელის ცვლილებები ეუთოსაც და ოდირსაც გადაუგზავნა. ოპოზიცია ამბობს, რომ გერმანული მოდელი შექმნილი ვითარებიდან ერთადერთი გამოსავალია და ის სრულად პასუხობს არსებულ რეალობას და ქვეყნის მთავარ კანონს. რას გულისხმობს გერმანული მოდელი და როგორ გაგრძელდება პროცესები იმ შემთხვევაში, თუ მმართველი გუნდი ამ შეთავაზებას არ მიიღებს? ნინო სამყურაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს, გისმენთ ნინო. საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები პარლამენტში უკვე არის დარეგისტრირებული. მას ხელს აწერს 30 ოპოზიციონერი და მათ შორის არიან დამოუკიდებელი დეპუტატებიც, მათ შორის არის ეკაბესელიაც და მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ ხელისუფლებამ დროულად შეცვალოს თავისი გადაწყვეტილება და იმისათვის, რომ ქვეყანა კრიზისიდან გამოვიდეს, დათანხმდეს ამ ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ მოდელის მიხედვით მანდატები ნაწილდება იმის და მიხედვით პარლამენტში, თუ კონკრეტული პარტია რამდენ ხმას მიიღებს პროპორციულ ნაწილში. ოპოზიციაში ამბობენ, რომ თუ ამ ყველაფერს არ დათანხმდება ხელისუფლება, ეს ღიად ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება სურს, რომ წავიდეს ის კონფრონტაციაზე, წავიდეს საზოგადოების წინაშე და ძალაუფლება ძალით შეინარჩუნოს.
დღეს დარეგისტრირდა ეს დოკუმენტი და ამით ფაქტობრივად ყველანაირი როგორც სამართლებრივი, ასევე მორალური საბაბი ეძლევა ქართული ოცნების უმრავლესობას. ისინი შეგნებულად არ აგზავნեն ამ დოკუმენტს ვენეციის კომისიაში. პარლამენტს აქვს მხოლოდ უფლება ესაუბროს ვენეციის კომისიას და არა ოპოზიციას ან სხვა რომელიმე სუბიექტს. სწორედ იმის გამო, რომ დარწმუნებული არიან, რომ ეს შეესაბამება კონსტიტუციას. მაგრამ მას შემდეგ, რაც ახალ დამცველი ამ კანონპროექტს გააგზავნის ოდირში და იქნება დადებითი დასკვნა მიღებული, იძულებული იქნებიან, რომ ანგარიში გავუწიონ. საქართველოში არსებული ექსპერტების აბსოლუტურმა უმრავლესობამ უკვე ეს დოკუმენტი შეაფასა, რომ არის კონსტიტუციური, სრულიად შეესაბამება ჩვენ კანონმდებლობას, მაგრამ იმის გამო, რომ ქართული ოცნება აქამდე იკავებს ძალიან უცნაურ ჯიუტ პოზიციას და შავზე აფტკიცებს თეთრს და თეთრზე შავს, რომ ეს არ არის კონსტიტუციური, ჩვენ ასევე არ აქვს პრობლემა, რომ დავეკითხოთ წონიან საერთაშორისო ორგანიზაციას, ამ შემთხვევაში EUT ODIHR-ს. და მზადა ვართ ის დასკვნებით რეკომენდაციები, რომელიც იქნება მათგან მოცემული, რომ გავითვალისწინოთ რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას, უმრავლესობის წევრები დღეს საუბრობენ იმაზე, რომ ოპოზიციის მხრიდან ასეთი განცხადებები და შემოტანა ახლა ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელის პარლამენტში, ეს არის მხოლოდ დროის გაყვანის მცდელობა და ასევე ის, რომ მუხტი შეინარჩუნოს საზოგადოებაში, სხვა მათი თქმით, ოპოზიციის ახლა ასეთი ქმედებები არაფერს არ ემსახურება, ოპოზიციას ეს მთავარი გზავნილი, რომ სწორედ ამით განიმუხტება კრიზისი, ხელისუფლებაში ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი არის პირიქით, ამით კრიზისი ნამდვილად ვერ განიმუხტება და ერთადერთი რაც დღეს ხელისუფლება აპელირებს არის ის, რომ ოპოზიციამაც უნდა დაიწყოს უკვე 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მზადება, ოღონდ არჩევნები ჩატარდება მათი თქმით შერეული სისტემით. გერმანულ მოდელს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით ჩემზე კომპეტენტურმა და ვინც პროფესიონალი ამ საქმეში ჰქონდათ შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან, სადაც ესწრებოდა ასევე ოპოზიციური წარმომადგენლები, წევრები და კიდევ ერთხელ დაანახეს მათ, რომ გერმანული მოდელის მიღება საკონსტიტუციო ცვლილების გარეშე შეუძლებელია. ძალიან კარგად გაიშიფრნენ, რომ ეს იყო პირდაპირ კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში, შემდგომ შეცვალეს. გადაახვიეთ, ნახეთ, რომ დაიწყეს მოდიფიცირებულ ვერსიაზე გერმანული მოდელის საუბარი, შემდგომ დაიწყეს ქართულ მოდელზე, რეალურ ქართულ მოდელზე საუბარი, რეალურად მივიღეთ ნაციონალური მოძრაობის მოდელი. ეს ნაციონალური მოძრაობის მოდელი სხვა არაფერია, თუ არა საბაბი უბრალოდ დრო გაიწელოს, იქნება და პროცესი გადავიდეს ქუჩაში, ჩართული და ჩათრეული იყვნენ ამ პროცესში ახალგაზრდები, რაც არის ყველაზე მძიმე რამ, რასაც ისინი მიზნად ისახავენ და ამ ყველაფრის ფონზე მოახდინონ ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ გალაშქრება და ქართული სახელმწიფოს გაჩერება. როგორც ჩანს, ნაცმოძრაობა ქალბატონი ბურჯანაძის სახელით ეხლა ამ პროექტს ათანხმებს კრემლში. საარჩევნო კოდექსში ცვლილებები ამ დროისთვის პარლამენტში უკვე არის დარეგისტრირებული, მიუხედავად იმისა, რომ მმართველი პარტია ამას ეწინააღმდეგება, ქართულ ოცნებას ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოში მაინც მოუწევს, ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ერთადერთი გზა იმისათვის, რომ ქვეყანაში ახლა კრიზისი განიმუხტოს, სწორედ არის მათ მიერ შემოშავებული ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი და ეს მოდელი და კანონპროექტის ეს ნაწილი ასევე გადაიგზავნება EUT-ოსა და ODIHR-ში და ოპოზიციაში ამბობენ და მოლოდინი აქვთ უпроსწორად, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ამ მოდელთან დაკავშირებით იქნება დადებითი დასკვნა და ასეთ ვითარებაში ხელისუფლებას აღარ რჩება შანსი საიმისოდ, რომ ამ მოდელზე უარი თქვას. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, ქართული ოცნება კი პოზიციას არ ცვლის და არც უკან დახევას აპირებს. მმართველი გუნდის ლიდერები ამბობენ, რომ თემა ამოწურულია და ისევ იმეორებენ, რომ ოპოზიციის მიერ შეთავაზებული ცვლილებები გერმანული მოდელი ანტიკონსტიტუციურია. ივანიშვილის ოცნებაში აცხადება, რომ ამ ინიციატივით ოპოზიცია მხოლოდ დროის გაყვანას ცდილობს. ზატყოფნა გამოვხატეთ, რომ მოგესმინა ოპოზიციის არგუმენტები და მათ შემოთავაზება, ჩვენ მივაწოდეთ ჩვენი არგუმენტაცია, ყველამ დაინახა იმ შეხვედრაზე, რომ რასაც ამტკიცებდა ოპოზიცია, იმ გზით რეალურად მოძრაობა არის შეუძლებელი. ელემენტარულად ეს მოდელი პირდაპირ ერთ-ერთში არ არის თავსებადი საქართველოს კონსტიტუციასთან. მე კი არ შევდივარ განსჯაში თავისთავად ის მოდელი კარგია თუ სუდია. უბრალოდ გეუბნებით, რომ ამ შეხვედრაზე გამოჩნდა ობიექტურად, რომ გერმანული მოდელი ამ წუთას თავსებადი არ არის საქართველოს კონსტიტუციის ტექსტთან. შესაბამისად, ჩვენ მზად ვართ მომავალში შეხვედრებისთვის. თავად კარგად იციან, რომ ეს მოდელი ვერანაირად ვერ იქნება კონსტიტუციასთან შესაბამისობაში. თანაც რაოდენობრივად ბევრნი იკრიბებიან,
და ამას ინტენსიურად ყოველდღიურად ამ მოსაზრებას, რომ თითქოს ხისტი პოზიცია მთავრობას აქვს, ახვევენ თავს საზოგადოებას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომლებსაც იყენებენ სხვადასხვა უკანონო აქციებისას. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს რევოლუციური მოდელი რამოდენიმე ადამიანს აქ რეალურად გეგმად დასახული და დანარჩენი ანტურაჟია. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი დღეს ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს და დაპირისპირებებს გამოეხმაურა. შალვა ნათელაშვილმა კიდევ ერთხელ დაადანაშაულა ქართული ოცნება და პირადად ბიძინა ივანიშვილი სამოქალაქო დაპირისპირების გაღვივებაში. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი მოუწოდებს საერთაშორისო პარტნიორებს დააყადაღონ ივანიშვილის ქონება, რაც ხელს შეუწყობს მისი დიქტატურის დასრულებას. დიქტატორად გადაქცეული ოლიგარქი ამზადებს ომს საკუთარ ხალხთან. ამ მიზნით მან სახელმწიფო სტრუქტურები, პოლიცია, სასამართლო, სპეცსამსახურები, ადგილობრივი თვითმმართველობა და კრიმინალიტეტი გადააქცია მშვიდობიან მომიტინგეებზე ზეწოლის ფორმირებად და იარაღად. მე დაბეჯითებით მივმართავ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას და ევროპის კავშირს გააყინონ ბიძინა ივანიშვილის ნაყაჩაღარი მილიარდები საკუთარ ბანკებში მოაქციონ ისინი დაპატიმრების რეჟიმში, რაც მოგცემს საშუალებას მოვლენები განვითარდეს მშვიდობიანად. თბილისის 116 საჯარო სკოლაში მოხდარ დაჭრის ფაქტზე გამოძება განზრახ მსუბუქი დაზიანების მუხლით მიმდინარეობს. რა გახდა არასრულწლოვანებს შორის დაპირისპირების მიზეზი უცნობია. შემთხვევა გუშინ მოხდა მერვე კლასელს ფიზიკური დაზიანება უფროს კლასელმა შესვენების დროს ბასრის საგნით მიაყენა. დაშავებული მოსწავლე მკურნალობას სახლში გადის, რაც შეეხება მე-9 კლასელს, რომელმაც მეგობარი დაჭრა, ის არ არის დაკავებული არასრულწლოვანებს შორის დაპირისპირებას ადასტურებენ სკოლის მოსწავლეებიც. მომხდარ ინციდენტზე საუბრობს სკოლის დირექტორიც, თუმცა ამბობს, რომ დაზიანება უფროს კლასელს არა ცივი იარაღით, არამედ საწერი კალმით მიაყენეს. კამათი გქონდათ. ეგ არის. მე-9 კლასელთასა და მერვე კლასელს შორის. საერთოდ კალმით იყო დაჭრა და ზოგი ამბობს, მართლაც დანით იყო, მაგრამ კალმით იყო დაჭრა. ჩვენ გაგვეჩერეს ცოტა ხნით კლასში და გამოგვიშვეს მე. ვინ გაგეჩერა? ჩხრიკავდნენ თუ რაღაც არ ვიცი ეძებენ რა. მანდატურმა ვიდეო კამერებში დააფიქსირა, რომ უფროს კლასელები თამაშის დროს ცოტა უხეშობისკენ გადავიდა, მათ რაღაცები არიან. და იმ წუთში გადასცა მეორე მანდატურს, იმ წუთში რა თქმა უნდა სიტუაცია გავარკვიეთ აბსოლუტურად და ერთად უბრალოდ ბავშვს აქვს მცირედი ფიზიკური პასტით მე მგონი გაჩხაპნილი. ბავშვი შემოიყვანეს სხეულზე რამოდენიმე ადგილას გუმკერდის მარცხენა მხარეს ბარძაყის მიდამოში მცირე ზომის მილიმეტრის დაახლოების კანის დაზიანებებით. რევიზით დაზიანებები ღრმა არ იყო, თუმცა იმის გამო რომ დაზიანების იარაღს ბავშვი ვერ ასახელებდა, ამიტომ გაკეთა სათანადო კვლევები. შემოსვლელ მდგომარეობა იყო დამაკმაყოფილებელი, ვიტარული პარამეტრები ნორმის ფარგლებში. არა ლობიოს სამართალს თბილისის სააპელაციო სასამართლოსთან უფლება დამცველთა ასოციაციამ აქცია პერფორმანსი გამართა. აქციის მონაწილეებმა ლეიბორისტული პარტიის წევრის ლაშა ჩხარტიშვილის დაპატიმრება კიდევ ერთხელ გააპროტესტეს და სასამართლოსთან სიმბოლურად ლობიოს 51 ცალი მარცვალიც მიიტანეს. ლაშა ჩხარტიშვილი გახლავთ პოლიტპატიმარი, რომელიც დაიჭირეს იმის გამო, რომ რამდენიმე მარცვალი ლობიო აყარა ჰაერში. შესაბამისად, ჩვენ ვიწყებთ და ვაგრძელებთ ჩვენს კამპანიას, არა ლობიოს სამართალს, შეაყარე ლობიო ოცნებას. დავიღალეთ იმ სამართლით, რომელსაც საქართველოს ქართული ოცნება ეწევა და არ გვსურს, რომ პოლიტიკურად იმართებოდეს როგორც სასამართლო სისტემა, ასევე საპოლიციო სისტემა და გვინდა, რომ ერთხელ და სამუდამოდ დადგეს საქართველოში ის პერიოდი, რომ კანონი იყოს უზენაესი და იყოს ყველა ადამიანის მიმართებაში და არა მხოლოდ იმ ადამიანებთან მიმართებაში, ვისაც ეს ჭირდება. მოძრაობა 20-30-იანელების წევრები მცხეთის გამგეობასთან დიმიტრი ხუნდაძის საწინააღმდეგო აქცია პერფორმანს მართავენ. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ხუნდაძეს ბიძინა ივანიშვილის გადაგდება არ უნდა ეპატიოს. შეგახსენებთ, მოძრაობის წევრები ივანიშვილის მთაწმინდაზე დაკრძალვის მოთხოვნით ხელმოწერებსაც აგროვებენ.
დიმიტრი ხუნდაძე არის ადამიანი, რომელმაც გადააგდო უღალატა მთელ ერს, თითოეულ ჩვენგანს, მაგრამ ჩვენ თავი რო დავანებოთ, მან პირველ რიგში უღალატა ბატონ ბიზნაევინიშვილს, ადამიანს, რომელიც აშენებს ქართულ სახელმწიფოს, რომელსაც უნდა გადაედგა უდიდესი ნაბიჯი ქართული დემოკრატიის ასაშენებლად, პროპორციული არჩევნების შემოღებით და ამ ადამიანმა და 39 სხვა დეპუტატმა ამაში ხელი შეუშალეს. და ჩვენი მოძრაობა 20-30-იანები მაქსიმალურად შევეცდები რომ ხელი შეუშალოთ კოლექტიურ ხუნდაძეებს. მოვედით რომ ეს ადამიანი შევარცხინოთ და უთხრათ რომ ბატონი ბიძინა აუცილებლად დაიმარხება თაწმინდაზე, ვაჟას გვერდით თვითონ თავისი ადგილი კი არის ძეგლში. თავისუფალი ზონის აქტივისტებმა საგარეო საქმეთა სამინისტროს მავთუხლართი შემოავლეს. ამ ფორმით მათ თბილისში რუსული ენისა და კულტურის ცენტრის გახსნის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია გააპროტესტეს. მავთუხლართებზე, რომელიც აქციის მონაწილეებმა ზალკალიანის უწყებასთან მიიტანეს, საბჭოთა რეჟიმის დროს რეპრესირებული ქართული საზოგადო მოღვაწეების ფოტოები იყო მიმაგრებული, მათთან ჰქონდათ ასევე საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის ფოტოებიც. თბილისში უნდა გაიხსნას რუსული კულტურისა და ენის შემსწავლელი კურსები, ეს იმის ფონზე, როდესაც ამდენი დევნილი ყავს, ამდენი ოკუპირებული ტერიტორია გვაქვს, მაშინ როდესაც ვაჟა ექიმი დღეის მდგომარეობით ისევ ტყვეობაშია, იმის ნაცვლად რომ სწორედ ვაჟა ექიმზე განიხილონ თემა და რაც შეიძლება უმოკლეს დროში მოხდეს მისი გათავისუფლება, ეს ადამიანები მიდიან ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტის ხარჯზე ამ ფორმატში იხილავენ რუსული კულტურისა და ენის შემსწავლელი ცენტრის საქართველოში გახსნას. ეს ჩვეულებრივი ცენტრი არ იქნება, აქ იქნება კიდევ ერთხელ რუსული სპეცსამსახურების წარმომადგენლები, FSB-ს წარმომადგენლები, რომლებიც უფრო კარგად იმუშავებენ იმაზე, რომ საქართველოში კიდევ ადამიანებს დააჯერონ, რომ თურმე რუსეთი არ არის ოკუპანტი. ჯავახიშვილისა და სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებმა პროტესტის ნიშნად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან შეხვედრა დატოვეს. სტუდენტები თავს მოტყუებულად მიიჩნევენ მას შემდეგ, რაც რეზიდენტურისა და საკვალიფიკაციო გამოცდებზე დარეგისტრირებიდან რამდენიმე დღეში გაიგეს, რომ გამოცდაზე მათ იმ შემთხვევაში დაუშვებენ, თუ თანხას გადაიხდიან, რაზეც სტუდენტები არ ყოფილან ინფორმირებულები. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თანხის დაწესებას განახლებული საგამოცდო სისტემით ხსნის. სტუდენტები დღეს 5 საათზე ჯანდაცვის სამინისტროსთან აქციას ანონსებენ და სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებსაც მოუწოდებენ შეუერთდნენ მათ პროტესტს. არ ვეთანხმები მოსაზრებას, რომ 40 ლარი თუნდაც განახორებული უნდა მაკმაყოფილებდეს, მითხრა რომ ეთყობა თესეუში ესე საუბრობენო და ჩვენ თელმა ჯავახიშვილის სტუდენტებმა დემონსტრაციულად დავტოვეთ დარბაზი. არ მინდა საუბრობდნენ რექტორთან, რომელიც სტუდენტს ასწავლებს, რომელ უნივერსიტეტში სწავლობს. ამათთან შეთანხმებას აზრი არ აქვს, ვერ მიაღწევ, იმიტომ რომ როგორც უნდათ, ყველანაირად მაგას ლაპარაკობენ და ეხა ვითომ მათხოვრები ვიყოთ, განახევრდებაო 40 ლარი იქნებაო. პრეტენზია სტუდენტებს იმაზე არ ქონდა 80 იქნებოდა თუ 40 იქნებოდა. პრეტენზია ქონდა იმაზე, რომ მოგვატყუეს, უპატივცემულოდ მოგვექცნენ. გამოცდაზე დავრეგისტრირდით და გამოცდის წინა დღეს მითხრეს, რომ იცი რა, ქვითარს თუ არ მოიტან, გამოცდაზე ვერ გახვალ. ტაქსისტებად ყოველის ვაჭრებად ხო არ ვიზდებით, ექიმები უნდა გამოვიდეთ და აქედან იწყებენ ჩვენს მოტყუებას. ესენი მოვიდნენ აქ გადაწყვეტილებით, მაგრამ იცი რა, ესე გვეუბნებიან, რომ გადავწყვიტოთ, როცა გადაწყვეტილება უკვე კაი ხნის წინ მიღებულია და გასაჩივრებას არ ექვემდებარება არანაირად. ეხლა მაგრამ რა გააკეთე, რა თქვა, მათხოვლად მოგვიგდესო. იცით, ჯანდაცვის ამიტომ კი არ გააკეთა. დაავალ ამ უნივერსიტეტს, რომ ნაწილი თქვენ გადაუხადეთ. განიხილვა მთავრობის ხდომა მიიღო გადაწყვეტილება, რომ როგორც ყველგან, როგორც ეროვნულ გამოცდებზე არის, ამ გამოცდების დაშვება, რეგისტრაციის შემდგომ და რეგისტრაციის შემდეგ დაშვება გახდეს ფასიანი. მთავრობის დადგენილებაზე როცა იყო გატანილი, ის ასეთ გამოცდაზე ვინც უნდა გავიდნენ, მათმა იცოდენ, ვინაიდან საკვალიფიკაციო გამოცდაზე ეს გადიდოდა ონლაინ რეგისტრაციის მიხედვით. ამ შემთხვევაში ინფორმაცია ნაწილობრივ ჰქონდათ, მაგრამ ყველას არ ჰქონდა. დადგენილება არის შევთავაზეთ განათლების სამინისტროსთან ერთად. განათლების რა იყო მაბათე ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ისინი გადაიხდიან თანხის მხოლოდ 940 ლარს. ახლა თუ არ გადაიხდიან და გამოცდაზე არ განვეს სხვა თემა, თუ არა ჩვენს კურსდამთავრებულებს ჩვენ გადავხდით თანხებს. საპროტესტო აქციას მართავენ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს თანამშრომლებიც, ისინი მაუწყებლის დირექტორის გიორგი კოხრეძის პოლიტიკას აპროტესტებენ. მაუწყებლის დირექტორი უკვე შეხვდა ტელევიზიის ახალი ამბები ჟურნალისტებს და სხვადასხვა გადაცემის სარედაქციო ჯგუფებსაც. აჭარის მაუწყებლის ჟურნალისტებმა კი დღეს განცხადებაც გაავრცელეს, რომელშიც ახალ დირექტორს ითხოვენ.
ახალმა დირექტორმა მთელი რედაქცია პოლიტიკური დღის წესრიგით საქმიანობაში მიკერძოებასა და სპექტაკლების დადგმაში დაადანაშაულა. გვითხრა რომ არენდობა ჩვენი საქმიანობის შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ მომზადებულ დასკვნებს, მათ შორის არც ეუთოს და არც ბოლო დროინდელ რეიტინგებს. აქედან გამომდინარე, ბატონ დირექტორს ვთხოვთ შეწყვიტოს დაუსაბუთებელი ბრალდებები, თვალთვალი, შანტაჟი, თანამშრომლებზე თავდასხმა. მიმართავთ როგორც ბატონ მრჩევლებს მაუწყებლისას, ასევე ბატონ გიორგი კოხრეიძეს, რომ ისაუბრობს პირველი შეხვედრიდან და მანამდეც, რომ მხოლოდ 4 ადამიანს აქვს მასთან დაკავშირებით პრეტენზია, კონკრეტულ სახელს და გვარებს ასახელებს. ჩვენ არ ვართ მხოლოდ 4 ადამიანი, შეგიძლიათ დავთვალოთ, აქ ძალიან ბევრი ვართ. ასე არ გამოვა, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ რაღაც დირექტორი ჩვენში დაინახავს მტერს და ყველაფერს აღიქვავს, ისე რომ ჩვენ მისი მტრები ვართ, ასე არ გამოვა მართლა, იმიტომ რომ აქ ჩვენ ერთი ვიღაცის წინააღმდეგ არ დავდექით, აქ ჩვენ დავდექით რაღაცის წინააღმდეგ და ეს რაღაცა არის იმის შიში, რომ ჩვენ არ უნდა დავკარგოთ სარედაქციო დამოუკიდებლობა. მისი ტონი და პასუხები არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენ კონსტრუქციულად გავაგრძელოთ ერთად მუშაობა და შევქმნათ სამუშაო გარემო, რომელიც არ დააზიანებს საზოგადოებრივ მაუწყებელს. საქართველოსა და უკრაინაში განხორციელებული აგრესია ნათელი მაგალითია კრემლის პოლიტიკის მეზობელ ქვეყნებში. ამერიკის სენატის საგარეო კომიტეტის ხდომაზე სწორედ საქართველოსა და უკრაინის შესახებ ისაუბრა. სენატორების წინაშე სიტყვის გამოვიდნენ პოლიტიკურ საკითხებში სახელმწიფო მდივნის მოადგილე დევიდ ჰეილი და საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში სახელმწიფო მდივნის თანაშემწე კრისტოფერ ფორდი. მაღალი რანგის წარმომადგენლება იმ დახმარებებზე ისაუბრეს, რომელიც საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობებზე სამხედრო მზადყოფნას გააუმჯობესებს. სენატის საგარეო კომიტეტი რუსეთისადმი შეერთებული შტატების სამომავლო პოლიტიკას განიხილავდა. პირველ რიგში ჩვენ ძალიან მკაფიოდ უნდა განვეწყოთ კრემლის აგრესიებთან მიმართებაში, რომლის მრავალი მაგალითი გვაქვს. მოყოლებული 2008 წელს საქართველოში შეჭრის დღიდან, რომელიც ყოველად დაუშვებელია და არ შეიძლება საერთაშორისო ურთიერთობების ნორმად იქცეს. რუსეთი მეზობელ ქვეყნებში დომინირებას ცდილობს და ამის ნათელი მაგალითია საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ მიმდინარე აგრესია. უკრაინის დახმარების მსგავსად 2014 წლიდან მოყოლებული საქართველოსთვის საგარეო სამხედრო დახმარების ფარგლებში გამოყავით 170 მილიონი დოლარი. ასევე 94 მილიონი დოლარი 2018-2019 საბიუჯეტო წლისთვის. ეს ემსახურებოდა რუსეთის მხრიდან მომდინარე აგრესიის დასაძნელად საქართველოს მზადყოფნის გაუმჯობესებას, საკუთარი ტერიტორიებისთვის თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებას, ასევე მხარდაჭერას საქართველოს სამხედრო ტრანსფორმაციის ძალისხმევას და ნატოსთან ფუნქციონალურ თავსებადობას. 2014 წლიდან მოყოლებული უკრაინასა და საქართველოში განხორციელებული რუსეთის აგრესიის საფასუხოდ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რეგიონში უსაფრთხოების სფეროში დახმარება მკვეთრად გაზარდა, რაც მიუთითებს ჩვენი ევროპული პარტნიორებისა და მოკავშირეების მხარდაჭერას და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულებით გათვალისწინებულ კოლექტიურ თავდაცვის საკითხებში ნაკისრი ვალდებულებისადმი მკაფიო და მტკიცე დამოკიდებულებას, რათა წინ აღუდგეთ რუსეთის აგრესიას და გავლენას. ციხეში ზეწოლასა და არაადამიანურ მოპყრობაზე საუბრობენ 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ზურა ბუდაღაშვილის ოჯახის წევრები და ადვოკატი. უფლებადამცველის თქმით, მას შემდეგ რაც წინა პროცესზე ბუდაღაშვილმა განაცხადა, რომ მისგან ითხოვდნენ ოპოზიციის ლიდერების ნიკა მელიას, გიგი უგულავასა და ირაკლი ოქროაშვილის წინააღმდეგ ჩვენების მიცემას, ის სამარტო ოსაკაში გადაიყვანეს, სადაც მუდმივად ესმის ხმაურის ხმა. ადვოკატის თქმით, ეს წამების ნიშნებს შეიცავს, რაც შეეხება ბუდაღაშვილის განცხადებას მუქარით ოპოზიციის ლიდერების საწინააღმდეგო ჩვენების შესახებ პროკურორის თქმით უკვე დაწყებულია გამოძიება. დღესვე მისმა მეგობრებმა და ოჯახის წევრებმა აქცია პერფორმანსი გამართეს საქალაქო სასამართლოსთან და გააპროტესტეს უკანონო პატიმრობა და მასზე განხორციელებული ზეწოლა. წამება მიდის ზურაზე, წამება მიდის დედაზე და წამება მიდის მთელ ოჯახზე. მთელი ოჯახი ცხოვრობს პატიმრის რეჟიმში და წარმოიდგინეთ დედა იმ მოსამართლე მიფიქროს მარტო ჩემზე, რომ აბრახუნებს იმისთვის, რომ ვიღაცას რაღაცა სიტყვა მიაწოდოს, რომ მკითხულობენ სხვა პატიმრები, რომ რა ხდება, ვინ არისო, იქ ერთი ვიღაც ნაციონალიაო. აი ასე პასუხობენ. რას უნდა ველოდოთ ჩვენ პროკურატურისთან დღეს, რომელიც არის სალსახად კონკრეტული ოლიგარქის მსახური. რას უნდა ველოდოთ? მას შემდეგ რაც განაცხადა ბუდაღაშვილმა მის მიმართ განხორციელებული ზეწოლის შესახებ და მუქარის შესახებ, გადაიყვანეს იმავე დღეს თუ მეორე დღეს დილით გადაიყვანეს სხვა საკანში,
სამარტოო საკანში ფაქტიურად და წამების მეთოდებს მოხდეს ხელი. ჩვენ ხვალ პენტენციალურ სისტემას მიმართავთ, ასევე დამატებით მიმართავთ პროკურატურას, როგორც მოგახსენეთ, სახალხო დამცველს, ასევე და დიპლომატიურ კორპუსს, რომ ყველა მიცოდეს რა ხდება საქართველოში. დაიწყო გამოძიება აღნიშნულ ფაქტზე, მის მიმართ ჩვენების შესაძლო იძულებით მიცემის ფაქტზე, შესაბამისად მოცემულ საქმის ფარგლებში შესაბამის პენტენციურ დაწესებულებაში შესული იყო გამოძიებელი, მასთან გამოკითხვის ჩატარების მიზნით, თუმცა ბრალდებულმა უარი განაცხადა და ინფორმაციის მიცემაზე. პროტესტებთ იმას, რომ დღეს საქართველოში ჩვენ სახელმწიფოში ხდება, ესე ბჭყალებში სამართლებრივ სახელმწიფოში ხდება ზეწოლა პატიმარზე, ხდება ოჯახზე ზეწოლა, შიშის ქვეშ ვართ ადამიანები, ზურას მეგობრები, ზურას ოჯახის წევრები, მისი ძმაც დაიჭირეს. ჩვენ ამისგან მიუხედავად აქ გავართ, ჩვენ არ გვეშინია კიდევ ვიძახით და სიმართლეს ყველგან გავიტანთ. მიტროპოლიტი ნიკოლოზი დარწმუნებულია, რომ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დეკანოს გიორგი მამალაძეს შეიწყალებს. მიტროპოლიტი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის უარი სინოდის თხოვნაზე გაათავისუფლოს მამა გიორგი პატიმრობიდან არის არაუპატივცემულობა სამღვდელოებისადმი, არამედ შეწყალების სირთულე. მეუფე ნიკოლოზის თქმით, წმინდა სინოდი დღესაც ერთსულოვანია გადაწყვეტილებაში გათავისუფლდეს მსჯავრდებული დეკანოზი. წმინდა სინოდმა საქართველოს პრეზიდენტს გიორგი მამალაძის შეწყალების თხოვნით 31 ოქტომბერს მიმართა, იყო მოლოდინი, რომ სალომე ზურაბიშვილი სასულიერო პირს გიორგობის დღესასწაულისთვის გაათავისუფლებდა, თუმცა პრეზიდენტს გადაწყვეტილება ამ დრომდე არ მიუღია. მე ესე მესმის, ეხა მე პრეზიდენტის პრეროგატივას სრულებით ვერ შევიჭრები მის უფლებებში, ვერც ვარაუდებს ვერ გამოვთქვა. მე ერთადერთი ის ვიცი, რომ მე თვითონ ბევრჯერ მიმართავს პრეზიდენტისთვის, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პრეზიდენტისთვის შეწყალებაზე და ძალიან რთული პროცესია, მაშინაც კი, როდესაც მარტივ საკითხებს ეხება. მაშინაც კი, როცა არ არის რაღაც ასე ძიმე და მკვლელობის ბრალდებით არ არის, აი მარტივ რაღაცაზეც კი პრეზიდენტის შეწყალება ძალიან ძნელი მისაღებია. დარწმუნებული ვარ, რომ შეიწყალებს. საქალაქო სასამართლოში ხორავას ქუჩის საქმეზე ბრალდებული მიხელ კალანდიას პროცესი მიმდინარეობს. ხტომა ბრალდების მხარის მოწმეების და გამოკითხვით დაიწყო დაკავებულის ადვოკატის თქმით, დღემდე გამოკითხული მოწმეები მხოლოდ იმას ამბობენ, რომ მიხელ კალანდია ტრაგედიის დროს ნამდვილად იმყოფებოდა შემთხვევის ადგილას, თუმცა ვერ აკონკრეტებენ უშუალოდ ბრალდებულს, მსჯავრდებულს რა შემხებლობა ჰქონდა მკვლელობასთან. არც ერთ მოწმეს არათუ პირდაპირ, არამედ ირიბი ინფორმაციაც კი არ აქვს მიწოდებული მიხეილ კალანდიას მიმართ შერაცხული ბრალის ირგვლივ. უფრო მეტიც გუშინ დაკითხულმა მოწმეებმა ცალსახად განაცხადეს, რომ კონფლიქტი, რომელსაც ადგილი ჰქონდა ტუალეტში, სკოლის ტუალეტში, ბულინგი ეგრეთ წოდებული, მოგვარდა, დამთავრდა და ამის შემდეგ ყისიერად წარმოიშვა ახალი კონფლიქტი, რომლის შედეგადაც დადგა ეს ძალიან მძიმე შედეგი. ამდენად ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ მოწმეების მიერ მოწოდებული ინფორმაციით სკოლაში დაწყებული კონფლიქტი ხორავას ნომერ 4 ნომერში დამთავრდა და ექვემ ყისიერად წარმოიშვა სიგარეტის დამწვავის სახეში სროლის გამო, რომელიც გაისროლა სარალიძემ ჯანაშიას მიმართ. კონფლიქტი, რომელიც დაიწყო საპირისპიროში, დასრულდა ხორავას 4 ნომერში მიხეილის მონაწილეობით მშვიდობიანად, რისთვისაც იყო მიხეილი მისული იქ. ეს კონფლიქტი მოაგვარა, შეარიგა ბავშვები და ზუსტად შერიგებული კონფლიქტი წამების შუალედში, რაღაც წამებში მოხდა ისე, რომ დათო სარალიძემ გიორგი ჯანაშიას ესროლა სიგარეტის დამწვავი. და ამას მოყვა მე უკვე ჩხუბი. აი ეს სიმართლე და არა ის, რომ თითქოს ჩემი ძმა მეგობრებთან ერთად იქ დანებით და ვიღაცის მოსაკლავად მივიდა. საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი სახალხო დამცველის არჩევს იხილავს. ნინო ლომჯარია უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის წესის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს. გამწესრიგებელს ხტომაზე უნდა გადაწყდეს პლენუმი შეაჩერებს თუ არა სადაო ნორმების მოქმედებას საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე. პლენუმს არ ესწრება საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ზაზა თავაძე და საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე მაია კოპალეიშვილი მათ თვითგანრიდების შესახებ თავად მიმართეს პლენუმს. ნამდვილად არ არის დაგვიანებული სარჩელი იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მომავალშიც დიდი ალბათობით ასევე გვექნება კიდევ პროცესი, სულ მცირე ერთმა კანდიდატმა უკვე თქვა უარი, ყოფილიყო კანდიდატი და შესაბამისად პროცესი მასთან მიმართებით, ერთ ვაკანსიასთან მიმართებით, სულ მცირე დღეს უკვე ვიცით, რომ თავიდან უნდა ჩატარდეს, ასევე პარლამენტსაც არაერთხელ აქვს გაცხადებული, რომ სავარაუდოდ ყველა კანდიდატის დამტკიცება დიდი ალბათობით არ მოხდება, ამიტომ დღევანდელ სხდომაზე ჩვენ დავაყენებთ შუამდგომლობას ნორმის შეჩერების თაობაზე.
რაბედიელის ანაკლის პროექტს დღეს ეს კითხვა ინფრასტრუქტურის მინისტრს დაუსვეს. მაიაც კიტიშვილის თქმით, ანაკლის კონსორციუმს საფინანსო ვალდებულებების გასტუმრებისთვის და ახალი ინვესტორის წარდგენისთვის კონკრეტული ვადა აქვს. კიტიშვილი ამბობს, რომ 31 დეკემბრის შემდეგ გაირკვევა, შეუწყვეტს თუ არა სახელმწიფო ხელშეკრულებას ანაკლის კონსორციუმის ხელმძღვანელებს. ჩვენ გვაქვს 16 დეკემბერს შუალედური ვადა, როდესაც კონსორციუმმა უნდა წარმოადგინოს ხელმოწერილი სასისხლო ხელშეკრულებები ბანკებთან და ასევე გვაქვს 31 დეკემბრამდე ვადა, როდესაც უკვე უნდა იყოს წარმოდგენილი სრულად სასისხლო ხელმოწერილი სასისხლო ხელშეკრულებები, საკუთარი კაპიტალის შევსებაც უნდა მოხდეს, უნდა იყოს ხელმოწერილი ხელშეკრულება პორტის ოპერატორ კომპანიასთან, ასევე უნდა იყოს ხელმოწერილი ხელშეკრულება მშენებელ კონტრაქტორთან და ასე შემდეგ. როგორც ჯერჯერობით ვხედავთ, სამწუხაროდ იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რაც გვაქვს, რომ ეს ამ ვადების შესრულება კონსორციუმის მიერ ალბათ ვერ მოხერხდება. შესაბამისად, 31 დეკემბერს ჩვენ გვექნება საშუალება უკვე ფაქტობრივი 16 დეკემბერს და 31 დეკემბერს უკვე ფაქტობრივი ინფორმაციის საფუძველზე უკვე ვიმსჯელოთ შემდგომ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. მაშველებმა ჯანდარის ტბაზე დაკარგული ორი პირის ხედარი იპოვეს. მოქალაქეების საძიებო სამუშაოები 3 დღის განმავლობაში საქართველოსა და აზერბაიჯანის ტერიტორიებზე მიმდინარეობდა. 112-ში კი ჯანდარის ტბაზე ორი მოქალაქის დაკარგვის შესახებ ინფორმაცია 2 დეკემბერს შევიდა. ნიკარაგუას გარდაცვალებიდან 1 წელი გავიდა. პოლიტიკოსის მეგობრები და ახლობლები დღეს მის საფლავზე შეიკრიბნენ, სადაც სულის მოსახსენებელი პანაშვიდიც გადაიხადეს. ნიკარაგუას პოლიტიკური თანამებრძოლები ამბობენ, რომ ის იბრძოდა უკეთესი ქვეყნისთვის და წლების განმავლობაში ცდილობდა საქართველოს ყოფილიყო თავისუფალი რუსეთის გავლენებისგან. ყველას დააკლდა, ქალაქს დააკლდა, მეგობრებს დააკლდა, ოჯახს დააკლდა. თან დაგვაკლდა. სასუფევრი დაუმკვიდროს სოფალმა და იმედია ეს სახელმწიფო ემას დაემსგავსება, რაც ნიკას უნდოდა. მე ვფიქრობ, ჩვენმა ქვეყანამ ძალიან დიდი პატრიოტი და მამულიშვილი და მებრძოლი ვაჟკაცი კაცი დაკარგა, რომელიც ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა ყოფილიყო თავისუფალი რუსეთის იმპერიის ბატონობისგან, მისი ზეგავლენებისგან. ის როგორც მებრძოლი კაცი იქნებოდა ის საქართველოს მთავრობაში, სადაც ჩვენ ერთად მუშაობდით, თუ პარლამენტში, თუ პარლამენტს გარეთ ოპოზიციაში, ყველგან ახდენდა იმის დემონსტრირებას, თუ როგორ უნდა იყო ოპტიმისტი, როგორ უნდა იყო პროგრესული ადამიანი. კანდელაკის ქუჩაზე საკანალიზაციო ქსელზე უკანონო დაერთების გამო თელასი დაჯარიმდება. ეს განცხადება დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე თბილისის მერმა გააკეთა. კახაკალაძემ ისაუბრა ასევე ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებზეც. მისი ინფორმაციით, ახალი წლის დღეების გამო 7 დეკემბრიდან სამუშაოები 8 იანვრამდე დროებით შეწყდება. მოქალაქეებს კი გადაადგილება რეაბილიტირებული კავსაძის ქუჩით შეეძლებათ. ჩვენ აქ დროებით ვაჩერებთ სამუშაოებს, რადგან მოდის ახალი წელი, საკმაოდ დატვირთული იქნება ქალაქი და ისედაც ამ საცობებით და გადატვირთული მოძრაობით არ გვინდა კიდევ ჩვენი მუშაობით შევზღუდოთ დედაქალაქი და ჩვენ 8 იანვრამდე ვაჩერებთ სამუშაოებს, ანუ სამუშაოები, რომელიც დამთავრდება ახლა 8 დეკემბერს, ანუ მთლიანად იქნება გახსნილი და აღდგენილი მოძრაობა, დროებითი შუქნიშნები იქნება განთავსებული, იქნება ასევე ზებრა გადასასვლელები დროებით დახაზული, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სამუშაოები დასრულებულია. მართლმადიდებელი ეკლესია ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაულს აღნიშნავს. დღეს ყველა მოქმედ ეკლესია მონასტერში საღვთო ლიტურგია შესრულდა. სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის საკათედრო ტაძარში საზეიმო წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ჩაატარა, რის შემდეგაც ილია მეორე მრევლს ხადაგებით მიმართა. ბოროტი ძალას ცდილობს ჩამოაშოროს ადამიანი ღმერთსა. ზეციური ძალა ცდილობს არ დაუშვას ბოროტება ადამიანთან. მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ
ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ადამიანს. თვითონ ადამიანზეა ბევრი დამოკიდებული. რას აირჩევს? კეთილ გზას აირჩევს თუ უბრალოდ გზას აირჩევს ადამიანი. უნდა შეძლეს სინერგია, დაახლოება ორი ძალისა. ადამიანისა და ღვთაებრივი ძალისა. ადამიანისა თუ ბოროტი ძალისა. ბოროტი ძალა ცდილობს გამოფიტოს ადამიანი თავისი მცდარი ცდუნებებით, სხვადასხვა ცდუნებებით, სხვადასხვა მცდარი აზრებით. აი ბიბლიაში წერია, რომ ბოლო ჟამს გამრავლდებიან ცრუ მოძღვარნი და ცრუ წინასწარმეტყველნი, როგორც არასდროს და ჩვენ ამას ვხედავთ. და აი ამ დროს ჩვენ ერთს აქვს ძალა, ჩვენმა წინაპრებმა დაგვიტოვეს ძალა, რომ ჩვენ გაუძლოთ ამას. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.